მოგესალმებით. გრძელდება ჩვენი ტრადიციული შეხვედრები მეცნიერთა კონგრესში. სხვადასხვა საკითხი გვაქვს დღეს მოწყვეტილი. მათ შორის უმთავრესი საკითხები ეს არის თვითონ საზოგადოების განწყობა, საით მიექანება ქვეყანა, რა განწყობებია. ისეც ვთქვათ, რომ ჩვენაც ვთხოვენ საზოგადოება ბატონ თემურას დააფიქსიროთ ის განწყობები, რომელიც ჩვენთან დაკავშირებულია მეცნიერთა კონგრესთან. და ნუ იქ სხვადასხვა საკითხია, რომელსაც ესე მიუყვებით და ნელა გავცეთ კითხვებზე პასუხს. ნუ მინდა დავიწყო იქიდან, რომ ეს დღეები, ეს ერთი კვირა, ერთი კვირის მანძილზე კონგრესის სხვადასხვა წევრი აიყო სხვადასხვა რეგიონში გასული, ეს როგორც სამხრეთ მთიანეთში, ასევე ჩრდილო მთიანეთში საქართველოსი. და იქ შევხვდით ადამიანებს, სხვადასხვა განწყობები რაც არის, ასე მოუსინჯეთ რა ხდება და როგორ ხდება. პირდაპირ გეტყვით, რომ არის რთული მდგომარეობა ეს ყველა მისით, მაგრამ განწყობების ადამიანებში არის ცოტა რთული. ყველა გვიცნობს, როგორც კონგრესის წარმომადგენლები, ყველა გვიღებს, გვიცნობს, გვესაუბრება თავის გულის გონება, მაგრამ არის ასე ძალიან დიდი ჩვენ ძამი, ძალიან დიდი პრეტენზია, თუ თხოვნა, თუ შეფასება, რომ ადამიანებს უნდა ძალიან სწრაფად შეცვლილებები. ადამიანები ელიან ცოტა აგრესიულ ცვლილებებს, განსაკუთრებით იმ ფენაში, რომელიც არის აი ასე ვთქვათ, არასაშოუ ფენა, რომ ქვედა ფენები დაუშვათ, რომელიც არის გაჭირვებული, შეჭირვებული ადამიანები. ეს ხალხი ელის ძალიან სწრაფს ცვლილებებს და იმედი იმისი, რომ ჩვენ როგორც მუშაობთ ნაბიჯ-ნაბიჯ საზოგადოების გამოღვიძებაზე და საზოგადოების ცნობიერების შეცვლაზე, ცნობიერების ასე ვთქვათ შეჯანჯღარებაზე დავარქვათ, მას არ ყოფნის ეს მომენტი და უკმარისობის გზნობას განიცდიან. ამბობენ, რომ ეს არ არის ის გზა, რომელმაც შეიძლება ცვლილებები მოიტანოს, მათ უნდათ ძალიან სწრაფი ცვლილებები. თვითონ საზოგადოება არის ძალიან მკაცრად, ესე ვთქვათ, განწყობილი იმ ფულიანი ფენების მიმართ დავარქვათ, თუ აი განშრევებაა საზოგადოებაში ძალიან ძლიერი და არის ძალიან დიდი მოლოდინი, რომ ეს დაძახებით დაუშვათ ის ძალა, რომელიც დაუძახებს ამ ხალხს და გამოიყვანს ქუჩებში და ამოატრიალებს ყველაფერს, იმ ძალას გაყვება ეს ხალხი. რადგან მოთხოვნილებაა და სადაც არის მოთხოვნილება, მერე ჩდება დაკმაყოფილებას, ხო? და ამ ამოყირავებას ამ საუბრებში ამ ადამიანებთან მოყვება თავისთავად ის, რომ გარკვეული ფენა დავარქვათ, ან თავრობა, ან ოპოზიცია, ორივე ერთად მოიაზრებს, ეს ჩვენი ხალხი ბზენია, ამას მოყვეს წმენდა მერე ყველაფერს. პრაქტიკულად 20-იან 30-იან წლებში რაც მოხდა, პრაქტიკულად იმ წრეზე მივდივართ, როგორც საუკუნის 20-იან წლებს გულისხმობ. ანუ თუ რაღაც აქ ძალისმიერი სახით შეიცვალა და ეს დუღილი რეაქციის პერიოდი აქტიულად იგრძნობა საზოგადოებაში, მაშინ იმ პროცესების მართველი ერთ ერთი ძალა ქვეყანაში ვერ აღმოჩნდება, ვერ სასულიერო მიმართულების დაუშვათ ინსტიტუციები, ვერ სახელმწიფოები, ვერ ოპოზიცია, ვერ ოპოზიციაში ყოფი ეგრეთ წოდებული ლიდერები. ანუ სრულიად უმართავი პროცესები შეიძლება წავიდეს და ეს ვთქვათ ძალიან რთული სურათი მივიღოთ. არადა უკვე ხალხი ისეც მდგომარეობამდე არის მიყვანილი, რომ უშვებენ ამ სცენარს, აი ამ ძალადობრივ სცენარს უშვებენ. ხალხი იმას ამბობს, რომ აი სტალინი იყო მართალი და მართლად გაწყვიტო და დახვრიტო უმეტესობა, რომ დღესდღეობით არსებული მთავრობა პირდაპირ იწყვიტა, დღესდღეობით არსებული ოპოზიცია ყველა უნდა დაიხვრიტოს, გაიწმინდოს და მოხდეს ამასგან ამ ექსპროპრიაცია ამ წარებული ქონებების და ასე შემდეგ და ყველა. ანუ ჩვენ ვართ ძალიან ფეთქება სიტუაციაში ყოველ ჯერზე, როცა თავრობას ან სახელმწიფოს შემოაქვს გარკვეული რთული რაღაცა წესები, ან საგადასახადო, ან სადამსჯელო, ან დაუშვათ ჯარიმების სახეს, როცა ეს ყველაფერი უმატებს მხოლოდ აი ამ აგრესიას. ყოველ ჯერზე საუბარი იმაზე, რომ სახელმწიფო აპარატი
არის კარგად მოწყობილი და ესენი კარგ მანქანებზე დადიან და ეს ყველაფერი საიდანღაც მოდის ხო ფინანსდება და ეს ფინანსდება ზუსტად იმ საგადასახადო წნეხიდან რომელიც უბრალო ადამიანს აწვება ყოველ ჯერზე ეს საწვავის მომატება და 1000 ფაქტორი კიდე რომ ვერჩი ვერ მოვრჩებით ამის ჩამოსვლას დღეს ეს ყველაფერი აი ამ ჩუმ რეაქციას ხოლს ეს თქვა ამზიმებს ამზაფრებს და ისეთ სიტუაციაში ისეთ წონასწორობის ძარღვევა თუ მოხდა სექტემბერი ოქტომბერის პერიოდში და უშუალოდ რაღაცა ან გამოსვლები დაიწყო ან რაღაცა უმართავი პროცესები დაიწყება ხო ყველასთვის რთული იქნება განსაკუთრებით ქვეყნისთვის რომელსაც აღარ აქვს რესურსი ამ რევოლუციების და ამ სირთულეების ამიტომ ჩვენ ვცდილობთ ყოველ ჯერზე ამ ადამიანებს აუხსნათ გავახსენოთ ის გავლენა ჩვენი გზა მიზნებრივი კავშირი გავახსენოთ თუ რას როგორ მოყვება და ამას არა აქვს ძალა რადგანაც ადამიანები უკვე ახვალინდელ და ზეგინდელ დღეზე ვეღარ ფიქრობენ უფრო ფიქრობენ უკვე მიმდინარე რაღაცაზე და ამ მიმდინარე ტკივილის მოხსნაზე ფიქრობენ და ამიტომ თუ გავითვალისწინებთ თუ 90-იანი წლების გამოცდილებას 80-იანების ბოლოს 90-იანი წლების გამოცდილებას ის პროცესები არ შეიძლება განმეორდეს ვერ გავაჩერებთ ამ პროცესებს. მოხდება დაქსაქსვა და დაშლა სახელმწიფოსი და ამიტომ ზუსტად მეცნიერთა კონგრესის ძალა, რომელიც მას უნდა დაალაგოს დასვას. ასე მოსალაპარაკებო მაგიდასთან ეს ძალები და თუ ეს ადა პოტენციალი თუ შეკრიბოს თუ რაღაცნაირად შეეშველოს სახელმწიფოს ამ ყველაფრის დაალაგებაში, რომ ჩვენ ისევ ის შეცდომები არ დაუშვათ. აი ამ სიტუაციაში ხო სადაც რაც დავიარეთ რაც შევხვით თუნდაც ფშავში ვიყავით გუშინ და ველაპარაკეთ ადამიანებს მათ შორის ერთ-ერთი ალბათ იყო თეკლა ბებო რომელიც იყო 99 წლის ადამიანი ხევისბერის შვილი უნიკალური ადამიანი ეს ადამიანი უფრო ადეკვატურია ამ ასაკში ვიდრე მთელი ჩვენი მთავრობა და მთელი ჩვენი ოპოზიცია ხშირ შემთხვევაში ესეთი შეგრძნება მიჩნდება რომ გარედან დამნახავია ჩვენი ქვეყნის იფიქრებს რომ სულ საგიჟეთში ვცხოვრობთ და ამ საგიჟეთს ბოლო არ უჩანს და აღმოჩნდა ის რომ აი მონაყოლებიდან შეგროვდა თუნდაც ის კომუნისტური პერიოდის ლიდერები ვინც იყვნენ თუნდაც ვასილ ჯავანაძე დღეს მთაში დღემდე იმ ადამიანს მადლობას ეუბნებიან იმიტომ რომ როცა იყო რაღაც სირთულეები დაკავშირებული თათუშეთის გადაცემასთან რუსეთის რაღაცა ეს ვაციუსის ქვეშ ამ ადამიანმა იგივე ალექსი ინაურთან ერთად ჩაატარა მთელი ის გაითამაშა რომ გაანათა სოფლები ჩაიზანეს გენერატორები გაანათეს სოფლები და როცა იყო ესეთი მოთხოვნა რომ ეს საძურები თუ შეთეს ეს გადაცემოდა მაშინდელ რუსეთის ფედერაციას რუსეთის ფედერაცია ეს რუსეთის მხარეს წაეღო ესე თქვა ან ჩრდილო კავკასიის ნაწილს წაეღო აი მოხდა ის რომ ამ ადამიანებმა თავის თავზე აიღეს ეს თქვა ძალიან დიდი პასუხისგებლობა და გაითამაშეს რომ თვითონ ეს სოფლები დასახლებული რომ ეს მიზეზი რომ იქით ამხრიდან მოსული რომ ეს ცარიელი სოფლები გადმოცემულიყო ეს ალაგმეს ანუ კომუნისტების პერიოდშიც კი უფრო ბევრად პატრიოტი ადამიანები იყვნენ თავობაში და ძალამასწულებში ვიძღერე დღეს ყავს ჩვენ ამ ჩინოვნიკების სახით და აი ჩინოვნიკები ვერაფერს კარგს ვერ გააკეთებენ არასო თავის თვით განსავ განწირვა და ვიღასის ვიღასის ჩვენებან დაცვა სახელმწიფოსი არამედ პირიქით ვინ წაგლიჯოს ვინ გაყიდოს ვინ თავის ახლობელს მიყიდოს მიწები და მე ეს ყველაფერი იყოს გადაყიდული რამდენიმე ჯერ და აი საარსებო არე რომელზეც ვამბობთ ამის შემცირებაზე საუბარი რა ვიცი მიყვეთ ნელა საკითხებს ნელ-ნელა განწყობების თქვათ როგორია და როგორ შეიძლება ეს შეიცვალოს იმიტომ რომ დღესდღეობით ეს განწყობების მართვა კი არ არის მხოლოდ ამ განწყობების დაკმაყოფილება ონ სწორეგზის დაკმაყოფილება სწორეგზის მართვაზეა საუბარი ზუსტად სამეცნიერო მართვაზე მეცნიერების ანუ ცოდნი ადამიანების გონიერი ადამიანის შეკრებაზე და ამათი ანალიტიკის ვინმეს მიერ მაინც გამოყენებაზე რა და ბატონო თიმურას თქვენ გამოგცემთ რომ თქვენ ძირითადი მონაწილე იყავით აი ამ ტურნესი რომელიც მოხდა ამ დღეებში ერთი რამ მინდა ვთქვა რომ რასაც ხალხი ითხოვს მართალია ასე ცხოვრება აღარ შეიძლება ეს უკვე რეალობაა ჩვენ შევთავაზეთ საზოგადოებას გრძელი პროცესი
საზოგადოება ამ გრძელ პროცესს უპირისპირდება დღეს და ამბობს რომ სწრაფად თვარ შეიცვალა სიტუაცია რეალურად ქვეყანა აღარ გრჩება რო შეხვალ სიღრმეში რწმუნდები რომ ბევრ ამას სწორს გვეუბნებიან ხა მე ვიყავი იმერეთში 5 დღის განმავლობაში იმერეთსა და სამცხე ჯავახეთში ხალხის განწყობა არის სერიოზულ ცვლილებებს რადიკალურ ცვლილებებს აშკარაა რომ ხელისუფლება კუკში არ არის რამ განწყობაა ხალხში ეს არის ცალსახა ჩემთვის იმიტომ რომ რასაც პრემიერ-მინისტრის გამოსვლაზე ლაპარაკობდნენ სამცხე ჯავახეთში ორშაბათს როდესაც მან განცხადებები გააკეთა და თავრობის ხდომა დაიწყო და თქვა რომ წინსვლა და ძლიერება რაღაც და ასე შემდეგ მე შემცხვა ხალხი რასაუბრობდა, რას ამბობდა, რას აკეთებდა. როცა ერთმა პიროვნებამ თქვა რომ პატარა მანქანა მყავს 105 ლარს ვიხდიდი ზეთი რო შემეცვალა თავიდან მოლომდე და მივედი და იქაც კი სადაც ჩემი ნასტომები მეგობრები არიან და ფასდაკლებამ მქონდა მითხრეს რომ 165 ლარი მეტი გამოსავალი არ გვაქვსო. რას მელაპარაკებით საერთოდ და თბილისი საერთოდ უკვე აშკარაა რომ თბილის უპირისპირდება საზოგადოება. იმდენ რომ თბილისია თავმოყრილი ხალხი და რეალურად ამბობენ იმას რომ თბილისი კარგავს იმ ფუნქციებს რაც ეკუთვნის რაც სწორია უფროსი ხდება ეს ერთი მაგრამ მსახურად გაიხადა მთელი საქართველო რეალურად რეგიონებში მდგომარეობა ურთულესია ახლა მე ვერ გეტყვით რომ ერთ პატარა სოფელში რო გეტყვიან რომ ამ სოფლიდან 60% წასულია უცხოეთში უკვე გასაგებია ან ჩვენ მართლა უნდა დავამთავროთ ყველაფერი ბატონო ერეკლე და უნდა ვთქვათ რომ რა ვქნათ ჩვენ არაფერი არ გამოგვივიდა ან ამ სექტემბერ-დეკემბრის თვეში უნდა სერიოზული ცვლილებები შევთავაზოთ ხალხსაც და ხელისუფლებასაც ახლა ჩამონათვალი რომელიც დღეს გაკეთებული გვაქვს და დევს ჩვენთან მე უბრალოდ მოკლედ შევეხები რამდენიმეს და ნუ დანარჩენები რაც იქნება სხვები ალბათ ისაუბრებენ მე დავიწყებ ბოლოთი რატომ ინტელექტუალური რევოლუცია? და როგორ ხედავთ მის განვითარებას? არსებობს რევოლუცია დამხობის თვალსაზრისით. ეს კატასტროფა იქნება, თქვენ ამის თაობაზე საუბრობთ. გამოვიარეთ ეს და აქ ახლა დღეს პიროვნება გვესრება ჩვენ ბატონი თემურ გუგეშაშვილი ეროვნული მოძრაობიდან, რგვალი მაგიდა, ერთ-ერთი ღირსეული და გამორჩეული პიროვნება შემადგენლობის, რომელიც პირველი პარლამენტში ვიყავით. და დიდი მადლობა მას იმისთვის რომ თქვათ მას აქვს ძალიან ძლიერი პროგრამა ეკონომიკის კური ტერიტორიული მთლიანობის აღდგენის ეკონომიკა და სამხედრო თავდაცვის ძლიერების კუთხით სამი რამ რომელზეც წლებია მუშაობს და რაც მთავარია ძალიან ჭკვიან ხალხთან და გონიერ ადამიანებთან ხო ამიტომ ჩვენ გავიარეთ ეს გამოცდილება და ვიცით ყველაფერი ხა დღეს მეგობრები ვართ ვინც მაშინ ბევრი ვინმე ვერ უგებდით ერთმანეთს იმაში დღეს მივხვდით რომ ჩვენ მძიმე დარტყმა მივაყენეთ ქვეყანას რომ ვერ გაუგეთ ერთმანეთს ამიტომ მის აზრს ჩემს აზრს ამ შემთხვევაში იმ პარლამენტში ვიყავით აქვს განსაკუთრებული იმიტომ რომ მნიშვნელობა იმიტომ რომ ჩვენ რომ გაგვეგო მაშინ ერთმანეთისთვის დღეს სხვა საქართველოში ვიცხოვრებდით ანალოგიური სიტუაცია არის დღეს ამ ქვეყანაში ხელისუფლებას არ სურს თავის წევრს გარდა ვინმეს ესაუბროს ეს განწყობა მაშინ არ იყო და როცა საჩირო ჩათვის ბატონი თემურიც დღეს თუ სხვა დროს შემოერთება თავის მოსაზრებებს იტყვის და ეს უფრო გამოკვეთილად შეეხება ამ თემას ჩვენ დღეს ვლაპარაკობთ ქვეყნის გადარჩენის გზა არის ინტელექტუალური რევოლუცია რატომ ინტელექტუალური ეს არ არის თავრობის წინააღმდეგ მიმართული ინტელექტუალური რევოლუციის მონაწილე შეიძლება გახდეს თავრობა და უნდა მივესალმოთ ამას ტაში დაუკლოთ დამხობის მონაწილე ვერ გახდება თავრობა როცა ორი ძალა ებრძვის და უპირისპირდება ერთმანეთს იარაღით, იქ გამორიცხულია რომ თქვათ ორივე მონაწილე გახდეს პროგრესის. ინტელექტუალური რევოლუცია არის, როდესაც ყველა შეგვიძლია გავხდეთ მონაწილე პროცესის. თავრობაც, ოპოზიციაც, ხალხიც, სასულიერო და ყველა. მეცნიერების სიძლიერე არის იმაში რომ მიაგნეს წორწერტილს. ინტელექტუალური რევოლუცია და თავრობას ეუბნება. ჩაუდეგ ისათავეში. უნდა შეიცვალოს მდგომარეობა. ეს წარმოქმნა იმას რა უძლებს. უნდა შეიცვალოს მდგომარეობა. ამიტომ
მეცნიერების მიმართ პატივისცემითი განწყობის გარდა და მე ვნახე ეს თავიდან ცოტა აგრესია იყო მე როცა ვეუბნებოდი ბევრ ამას ყველა ამბობდა რომ ნუ აი ეს მართლა სხვა რამეა და მართლა სხვა რაღაც არის და ნუ აი ამიტომ აი თუნდაც დღეს აგერ ბატონ ამირანს მე ალბათ მე აფციარს დავთმო მაგერ შვიდი სახელმწიფოს წარმომადგენლებს გაუგზავნა დღეს წერილი თავისი მოსაზრებებით ეს არის უაღრესად საინტერესო და ძალიან ძლიერი წერილი რომელიც თქვა დაკავშირებულია ენერგო პრობლემების მოგვარებასთან ესე იგი სოფლიოს რამდენიმე ქვეყანაში ეძახიან ეთათვირებიან საქართველოში არავინ არ ეთათვირება ასეთი გაუცხოება ხალხის და ასეთი გაუცხოება ხელისუფლების მე არ ვიცი როდის რომელ ეპოქაში და როდის მომხდარა აი ამიტომ ჩვენ თუ ავიღებთ კურს დამხობის და ჩვენ აღმოჩნდებით ის ძალა რომელიც მოუწოდებს საზოგადოებას ხელისუფლების დამხობისაგან ეს ნიშნავს რომ ჩვენ ვართ სკამებისთვის მებრძოლები და ჩვენ ვებრძვით საქართველოს ჩვენ შევთავაზეთ ინტელექტუალური რევოლუციის პროექტი. ინტელექტუალური რევოლუციის პროექტს პირველი უნდა გამოეხმაუროს ხელისუფლება. ორი თვია დებს პრემიერ მინისტრის უკვე თანახევარზე მეტია დებს მაგიდაზე წერილი რომ შევხვდეთ დავილაპარაკოთ ამას ცნობილი მეცნიერები აწერენ ხელს. თუ ასეთი წერილები ბევრი ადრე ჩებოდა ყურადღების გარეშე, დღეს გამოსავალი არ არის. ამას დატოვებს ყურადღების გარეშე, ეს ხელისუფლება მიიღებს უკვე სხვა რევოლუციას. ჩვენ არ ვიქნებით ამის მონაწილე და ჩვენ ამას არ დაუჭერთ ხარს და გასაგებია ხო ჩვენს გავგრიყავს ხალხი მაგრამ ჩვენ ახლა ასეთი რევოლუციების მომხრე არ ვიქნებით მაგრამ ის რომ ჩვენ ხალხს უღალატოთ ესეც არ შეიძლება ინტელექტუალური რევოლუცია უნდა წავიდეს ძალიან სხვა ტემპში და ეს უნდა დაადასტუროს სექტემბერი დეკემბერმა და ჩვენ ზოგიერთ ამის თაობაზე დღეს და ამ დღეებში როცა სექტემბრის პირველი შეხვედრა იქნება ალბათ ვისაუბრებთ ამიტომ ხალხი რომელიც მე მეკითხებოდა რას ნიშნავს ეს ინტელექტუალური რევოლუცია და რატომ ინტელექტუალური რევოლუციის მონაწილე ხდება ყველა ხელისუფლებაშია თუ ხელისუფლების გარეთ ქვეყანაშია თუ ქვეყნის გარეთ რომელიც ფიქრობს ქვეყანაზე და არ ფიქრობს კამზე ვინც ფიქრობს კამზე ინტელექტუალური რევოლუციის ესე იგი იმაში ვერ იქნება ვერ ჩაჯდება ამ იმაში ამიტომ რა უნდა შეგვეთავაზებინა ჩვენ მეცნიერებს უკეთესი ვიდრე იმისა რა ვიცი აქ ახართ ბატონებო ამ დარბაზში დღეს 10 და მეტი ადამიანი ვზივარ ჩვენ და ძალიან საინტერესო შემადგენლობაა დღეს აქ მოსული და ნუ აი ამიტომ გამოთქვით თქვენი მოსაზრებები აი აქ უბრალოდ კითხვები ასეთი მიდის კი ქვეყანას ორი გზით არ მიდის ქვეყანას ორი გზით ეს არ არის ქართული გზა ეს არის მონური გზა. გამოვრბივართ ერთი მიუღებელი მდგომარეობიდან და გავრბივართ მეორე მიუღებელ მდგომარეობაში. ეს არის მუდმივად საქართველოში. დღეს რაღაც ზურგი ვაქცია დასავლეთს მიურბივართ რუსეთისგან, ან მე კიდე ესეთი რამ მოხდება საპირისპირო. ყველა გაქცევა რომელიმე ქვეყნისკენ არის კატასტროფა, ამ ქვეყნისთვის მტრობა. აი ვინც გარბის სხვაგან და გონია რომ ქვეყნის გადარჩენა სხვაგან მტრობს ამ ქვეყანას საქართველოს 30 წელი აღარ ყავს ხელისუფლება რომელიც ფიქრობს იმას რომ ქვეყნის გადარჩენა ქვეყნის შიგნითა საქართველოს 30 წელი ყავს ხელისუფლება რომელიც ფიქრობს რომ ქვეყნის გადარჩენა სხვაგან გარეთა ეს არის უდიდესი შეცდომა მეცნიერთა კონგრესი ამბობს ამას წერტილი უნდა დაესვას ამას წერტილი უნდა დაუსვას ინტელექტუალური რევოლუციამ აქ არის საუბარი თავარი ძალაუფლების შენარჩუნება მოპოვება თუ ძლიერი ქვეყანა ხალხის ინტერესი. რა თქმა უნდა, ძლიერი ქვეყანა ხალხის ინტერესი, მაგრამ ხელისუფლება იბძვის არა მეორესთვის, არამედ იბძვის სკამის შენარჩუნებისთვის და მეორე იბძვის სკამის მოპოვებისთვის. ვინც იბძვის დღეს სკამის შენარჩუნებისთვის და ვინც იბძვის სკამის მოპოვებისთვის, ორთავე ებძვის ქვეყანას და ქვეყნის ინტერესს. არ ვიცი, სხვა აზრით ვისაც აქვს, ისმენენ აგერ. როგორია ხალხის განწყობა? თქვენ ძალიან კარგად ნახეთ, ხალხის განწყობა არის რადიკალური. რატომ დასილდა ერთმანეთს ხალხის და ხელისუფლების ინტერესი? დასილდა იმის გამო, რომ ხელისუფლებაში მოდიან მოპოვებული ფულის შენარჩუნებისა და უფრო მეტი ფულის მოპოვებისთვის. ხალხს შეიძლება შეიცვალოს ქვეყანა. ეს ურთიერთ საწინააღმდეგო ისინი არ შეიძლება რომ თქვათ შენ ხელისუფლებას უნდოდეს რომ ცხოვრობდეს ხელისუფლებამ ყველა ხელისუფლებამ საქართველოში 30 წელი ეცხოვრა კარგად მოვიდა 1 წელი 4 წელი 5 წელი იყო ხელისუფლებაში და გაიყვანა გზა და ცხოვრობს კარგად ამას ხალხი ხედავს ამიტომ უნდა ყველას გაიქცეს ხელისუფლებისკენ ხელისუფლებაში მოსვლა იმ ადამიანების რომლებიც ფიქრობენ სკამზე სკამის მოპოვებაზე ან სკამის შენარჩუნებაზე და არ ფიქრობენ ქვეყანაზე ეს არის მტრობა ამ ქვეყნის რეალურად 30 წელია ჩვენ ამ რეჟიმში ვართ რატომ ძლიერდება კორუფცია და ნეპოტიზმი ეშინიათ ყველა სხვისი
კორუფცია ძლიერდება იმიტომ რომ ფულს აშონინებენ თავის ხალხს. ნეპოტიზმი თავის კაცს გარდა არავის არ ენდობიან. ეს კატასტროფაა უკვე ამ მდგომარეობაში რომ მივედით ჩვენ. ნეპოტიზმი, კორუფცია არ უნდა ლუსტრაციის კანონი. ესე იგი ვის და რატო აშინებს მე 21 პუნქტიანი პროგრამა? ყველას ხელისუფლებაში აშინებს 21 პუნქტიანი პროგრამა და ყველას ოპოზიციაში აშინებს 21 პუნქტიანი პროგრამა. ხალხს ჭირდება დღეს უბრალოდ დასკვნის გაკეთება. კი, მაგრამ რატო ეშინიათ ამის? ჩვენ ხო არ ვამბობთ, რომ არ შეიცვალოს? ჩვენ ვარ ხო არ ვამბობთ, ეს გრავიტაციული მუდმივა რაღაც და ჟეუდრის 9800-ს? ამას ხო არ ვამბობთ ჩვენ, არა? ჩვენ ვამბობთ იმას, რომ კი ბატონო, ერთად განვიაროთ, განვიხილოთ, შევცვალოთ ეს ყველაფერი, მაგრამ ამის არც არაფრის შეცვლა დაწყებული პირველი პუნქტით. მიწა არ იყიდება, მიწა თუ არ გაიყიდება, ეს ბიზნესი არ იქნება ქვეყანაში. ეს რა აბსურდული დამოკიდებულებაა, ბატონო. ვინ მოგცა თამის უფლება? ჩვენმა მეფემ ხე არ გაყიდა, და ტყე კი არა, ხე არ გაყიდა, ხე, 100 ძირი ხე არ გაყიდა თამარ მეფემ, როგორ დროს, როგორ პერიოდში, როგორი მტრების იმა ჩვენ ვინ მოგცა უფლება? ამას რო ბედავთ, ამას რო ვაკეთებთ? ეს რა თანამდებობაზე რო ზივართ, ამის უფლება ვის გვაქვს? მით უფრო ესე იგი კათოლიკოს პატრიარქმა ბძანა, რომ არც მეფეს, არც პრეზიდენტს, არც პატრიარქს არავის არ აქვს უფლება რომ ეროვნული სიმდიდრე და მიწებელიკში მიწა გაყიდოს. ისე მივდივართ პატრიარქთან და უმტკიცებთ ყველაფერს, ჩვენ გვერდით ვართ და ვითომ ეკლესიაში დავდივართ და ვაკეთებთ სრულად საპირისპიროს, ვიდრე პატრიარქის გადაგებებია და ვიდრე უფალმა საქართველოს მიცა, როგორც იტყვიან, ძალიან დიდი ისტორიული შანსი და მისია. ჩვენ აქ ვამბობთ რა არის ყველაფერი ამის მიზეზი და მე ყველაფერი ამის მიზეზს დღეს საქართველოში ეს მდგომარეობა რომ არის, ეს არის ჩემი მთავარი სათქმელი დღეს, ეს არის ბიუჯეტის ფილოსოფია. დღეს საქართველოში ნახეთ როგორ არის ბატონო ბიუჯეტი. ყველაფერი მოდის ცენტრში და ცენტრი ანაწილებს მერე. მოწონხარ, მოგცემენ, არ მოწონხარ, დაგაქცევენ. საქართველოში ვიდრე არ მოხდა ფინანსების დეცენტრალიზაცია, ვიდრე არ მოხდა ეკონომიკის დეცენტრალიზაცია, საქართველოში აიქნება მუდმივად კატასტროფული მდგომარეობა. დღეს ასეთი უუფლებო რეგიონები, ასეთი რატო აძლევენ ხალხს ამ ხელფას, ან რისთვის უუფლებო პრაქტიკულად, ესე იგი როდესაც თუნდაც პრემიერ-მინისტრი წვეთს გაიზარდოს თუ არ გაიზარდოს მერის ხელფასი. აბა რასაკეთებს მაშინ ადგილობრივი საკრებულო და ვინ არის ადგილობრივი ხელისუფლება თუ ყველაფერი? ყველა მასალებელს დღეს ვითომ ცენტრი აძლევს ხელფას, გინახავს ამით? ამით ვერ გაიგებს სად არის კარგი მერი, სად არის ცუდი მერი, ვინ რა არის, იმიტომ რომ რეალურად ეს ფული იყრის კენ თავში, თავს ხელისუფლებაში. მე ვიცი რომ მაგალითად ქუთაისში 5-ჯერ 6-ჯერ მეტი იყო ხელფასი მასალების და პროფესორის და დოქტორის ვიდრე იყო თბილისში. დღეს ეს შეუძლებელია საქართველოში. ყველას უნდა კონდეს ერთნაირად. ყველა მერს, ყველა გამგებელს, ყველა გუბერნატორს, ყველას ერთნაირად. ეს საბჭოთა კავშირის დროს არ ყოფილა ასე. რაღაც ცვლილებები ხდებოდა მაშინ. ჩვენ დღეს ვლაპარაკობთ თავისუფლებაზე და საბჭოთა კავშირის 30-იანი წლების ეკონომიკური და საფინანსო სისტემებია ქვეყანაში გაძლიერებული. ეს როგორ შეიძლება ცხოვრება? ეს არის წარმოუდგენელი. მე ძალიან კარგად ვიცი, რა ქონდა იმ პერიოდს კარგი და რა ქონდა ცუდი. რაც ქონდა ცუდი, ის არის შეიარაღებაში. რაც ქონდა კარგი, ის არაფერი შეიარაღებაში არ არის დღეს რეალურად. აი ამიტომ მე ვამბობ, რომ ჩვენ მომდენო სხდომაზე გთავაზობთ, რომ რამდენიმე ეკონომისტი მოიწვიოთ. თქვენ წარმოგიდგენიათ, ბატონო, მარტივ რამე ციფრებს გეტყვით რა. 2 მილიარდი ამ წელში ხელფასად იქნება გაცემული ბიუჯეტიდან. 2 მილიარდი. 200 მილიონი შტატგარეშეებზია გაცემული 6 თვეში. 40, 50 თუ 60 მილიონით ვეტრი ვიდრე წინა პერიოდში. ამაზე ოპოზიცია ხმას არიღებს, იმდრო თვითონაც როცა იყო, მაშინ ამ ისიც ამას აკეთებდა, ამდრო ხმას არიღებს არავინ. 200 მილიონი წარმოგიდგენია თქვენ 6 თვეში შტატგარეშეებზე გაცემული. ძალიან ბევრი საინტერესო შეიძლება შტატგარეშე მოიწვიეს, იმიტომ რომ შტატში არ აღავთ ნორმალური ხალხი, თორე შტატში რო ნორმალური ხალხი ყავდეთ, რა შეიძლება შტატგარეშეებზე 200 მილიონის გაცემა? უცოდინარები, ნათესავები, მეგობრები, ახლობლები ხავთ შტატში, ვერაფერს ვერ წერენ, ვერაფერს აკეთებენ და ქირაობენ შტატგარეშეებს. შტატგარეშეებს დგას უფრო მეტად დღეს სახელმწიფო, ვიდრე თქვათ იმ შტატიანებზე, რომელიც იქ არიან, მაგრამ თქვენ წარმოგიდგენიათ, მე თვითონ ციფს გეუბნებით, 2 მილიარდი წლის განმავლობაში. დაამატეთ ამას მანქანები, მომსახურეობა, მივლინებები, ოფისების შენახვა, ავეჯი, ყველაფერი, ეს შეიძლება 4-5 მილიარდზე ავიდეს.
ანუ 5 მილიარდი თუ იხარჯება ხელისუფლების შენახვისთვის, ეს არის 6 ჯერ და 7 ჯერ მეტი ვიდრე სამხედროსთვის იხარჯება ქვეყანაში. თქვენ გესმით ბატონებო რა, რა ხდება ქვეყანაში? 6 ჯერ მეტი ვიდრე სამხედრო საქმისთვის იხარჯება, 8 ჯერ მეტი ვიდრე იხარჯება პოლიციისთვის, 100 ჯერ მეტი ვიდრე იხარჯება მეცნიერებაში. რამდენჯერმე მეტი ვიდრე იხარჯება განათლებაში? რომელი ქვეყანაა, სადაც ხელისუფლების შენახვა ღირს რამდენჯერმე მეტი ვიდრე განათლება, ვიდრე კულტურა, ვიდრე მეცნიერება, ვიდრე ჯარი, ვიდრე წესრიგი? გადაბრუნებული აზროვნებაა ბატონებო. ეს არის, ვიმეორებ, ეს არის ოლიგარქიული პოლიციური რეჟიმი. ჩვენ გვინდა არ გვინდა და ამ ოლიგარქიულ პოლიციურ რეჟიმს ვეუბნებით, ჩვენ არ ვართ იმ ხალხთან, ვისაც თქვენი დამხობა უნდა, მაგრამ ჩვენ გთავაზობთ ინტელექტუალურ რევოლუციას. მოდით რა აზრზე, მოდით რა აზრზე. არ შეიძლება შენ ქვეყანას ექცეოდე ასე, პრემიერ-მინისტრი იქნები, პრეზიდენტი იქნები, თუ ბუჩქებიდან მართავ, თუ გარედან მართავ, მინისტრი ხარ თუ ვინ ხარ, არ შეიძლება შენ ქვეყანას ექცეოდე ასე რეალურად, როდესაც ესეთ სიტუაციაა, ხომ? აი ამიტომ ბიუჯეტმა ხელი შეუწყო ამას. ნახეთ რა არის, საბჭოთა კავშირის დროს ხალხს ეუბნებოდნენ სოციალურად ორიენტირებული ბიუჯეტი. მოსკოვში ასე იწყებოდა მოხსენება, ასე იწყებოდა თბილისში მოხსენება, როცა ბიუჯეტი მტკიცდებოდა, ასე მტკიცდებოდა ქუთაისში იყო თუ სადღაც ყველგან მოხსენება. მე დამანგრია ამ სოციალურმა ბიუჯეტმა, როდესაც ქალაქის საბჭოს თავმჯდომარედ მივედი, ვხედავდი, რომ ეს იყო კორუფციის ბუდე. სოციალურად ორიენტირებული ბიუჯეტი საბჭოთა პერიოდშიც კი, როდესაც ასე ადვილი არ იყო ქურდობა, და მაშინ ვთქვი, რომ განვითარების ბიუჯეტი და გაზეთებში ესენი ყველაფერი. დღეს საქართველოსთვის სოციალურად ორიენტირებული ბიუჯეტი, ეს არის ფოჩვიანი კამპეტი ხალხი მოატყუნ, სინამდვილეში ეს არის კორუფციის ბიუჯეტი. როგორ შეიძლება, რომ საქართველოში დღეს 150,000-მდე კაცი იღებდეს, იყოს როგორც სახელმწიფო მოხელე? ჩვენ 1,000,000 დავჭით. 150,000 კაცი ნიშნავს, რომ ყოველ 10 კაცზე ერთი სახელმწიფო მოხელე მოდის. თანაც დააკვირდით, საბჭოთა კავშირის დროს ყველაფერს მართავდა ხელისუფლება. დღეს 90%-ს აღარაფერს აღარ მართავ. თუ არაფერს აღარ მართავ, 10 ჯერ მეტი ხელისუფლების ხალხი რატო ხავს, კაცო? გამა, აი უბრალოდ გაოცებული ვარ. ჩვენ ან უნდა მოვაწეროთ ხელი იმას, რომ მონები ვართ და ხელისუფლებამ აკეთოს ის რაც არის და როცა იქნება აფეთქდება, ან უნდა ხელისუფლებას უთხრათ, რომ ჯო არ გერჩით, არ გესვრით, არ გვინდა, მაგრამ სხვები გააკეთებენ ამას. მოდით ინტელექტუალურ რევოლუციაში შევერთეთ რა. რომ მოდით, თქვენ რიგებში ხო არიან განათლებული ადამიანები? თქვენ რიგებში ხო არიან? რატო გეშინიათ განათლებულ ადამიანებთან ურთიერთობის? რატო გეშინიათ მეცნიერებთან ურთიერთობის? რატომ გინდათ რომ წავიდეთ აი ამ გზით? მე ვამბობ, საქართველოს დღეს ჭირდება განვითარების ბიუჯეტი. განვითარების ბიუჯეტის კონცეფცია აქვს ჩამოყალიბებული მეცნიერთა კონგრესს. დღეს მეცნიერთა კონგრესში დევს 50 ისეთი პროექტი, რომელიც 6 თვეში შეცვლის мотиваციას ქვეყანაში. მაგრამ ბიზნესში ეს ხალხი ვერ იქნება, სულიად სხვა ხალხი წამოვა ბიზნესში, ანუ სხვა მასშტაბის, სხვა განათლების, ხელისუფლებებში სხვა ხალხი წამოვა, ანუ ეს იქნება კონკურენტული გარემო, რომელიც არის აუცილებელი ლიბერალური ეკონომიკისთვის. ლიბერალიზმი, მე ვხედავ ძალიან კარგად ხელისუფლება როგორ იყენებს იმას, რომ ლიბერალიზმი გონიათ ერთსქესიანთა ქორწინება. ეკონომიკაში ლიბერალიზმი სერიოზულ რამე შეიძლება იყოს, მაგრამ თუ არ იქნება კორუფცია, თუ არ იქნება ნეპოტიზმი და იქნება კონკურენტული გარემო. კონკურენტული გარემოს ნატამალი არ არის საქართველოში. ნატამალი ამ სიტყვის სრული მნიშვნელობით. ჩვენ ვართ კატასტროფულ მდგომარეობაში. მე გთავაზობ თქვენ მეცნიერთა კონგრესს, უკვე სექტემბერშივე ძალიან გაფართოებული შეკრება არის საჭირო. ჩვენ უნდა ემიგრანტებში ძალიან ძლიერი მოძრაობა დაიწყო. უკვე ემიგრანტები ძლიერ მოთხოვნებს აღენებენ, ძალიან ძლიერ მოთხოვნებს აღენებენ. ისინი ამბობენ, თუ ამას არ გაითვალისწინებთ, ანუ ეს უკვე ქვეყნის სიძლიერე არის საშუალო ფენა. საქართველოში საშუალო ფენა არ არის, 5%-ს ვერ ცდება, თუ არის ისევ ემიგრანტების საშუალებითა. დღეს ემიგრანტების 90% არის საშუალო ფენა, იმიტომ რომ მათ გაისტუმრეს ის ვალები, მანქანები, სახლები, ყველაფერი, უყიდეს თავიანთ ახლობლებს და გარკვეული თანხა დაუგროვდათ. ანუ ეს ის ხალხია, რომელსაც უკვე აღარ ეშინია.
რეალურად მე არ მინდა თემაზე ვილაპარაკო, მაგრამ ამ დღეებში უამრავ ადამიანთან შეხვედრა მქონდა, ჩამოვიდნენ იტალიიდან, საბერძნეთიდან, სხვები და აღარ უნდათ ქვეყანაში გაჩერება, იმიტომ რომ ამ სიძვირეშიო იტალიიდან ჩამოსული ქალბატონი გეუბნება, რომ მე 900 ევრო დავხარჯე ერთი კვირის განმავლობაში, ამას მე ყველაფერს გავაკეთებ იტალიაში 200 ევროთ. რა ფასები ესენი, რა მდგომარეობაა, რა განწყობა, მაგალითები მითხრა, ისეთი გაუცებული ვარ, ანუ ყველა წავიდა უკვე იმაზე, რომ აი მომხეჭელობა დღეს აქვს საშუალება და ამიტომ დღეს უნდა იშოვოს, თანამდებობაზეა დღეს უნდა იშოვოს, დღეს გაიხსნა რესტორანი და დღეს უნდა იშოვოს, დღეს გაიხსნა რაღაც მაგაზია და დღეს უნდა იშოვოს. ბიზნესის პრინციპი არის მკვდარი. არასდროს ბიზნესი არ ნიშნავს იმას, რომ დავხარჯე დღეს და დღეს ვევიშოვო. ბიზნესი იძლევა მოგებას გარკვეული პერიოდის შემდგომ. დღეს დაწყებული არა გაქვს და მეორე დღეს უკვე ბიზნესი ამაზეა ფიქრი. ეს არის გადაბრუნებული აზროვნების ქვეყანა. ჩვენ ცნობილი ადამიანების თუ ჩვენი საშუალებით ან უნდა კეთილი განწყობით ვამბობთ ამას, რომ შეუნგრიოთ ხალხ ხელისუფლებას კარები და უთხრათ, რომ ხალხო მოდით აზროზე. თორადა სხვა გამოსვლები დაიწყება ამ ქვეყანაში. მე ეს ვიგრძენი, სამცხე ჯავახეთმა ძალიან შემაშინა, იმიტომ რომ კიდე სხვა პრობლემებია და ბევრ ამას ხედავს ხალხი ამ იმასთან, უკვე შევიწროებულია ძალიან ბევრი რამ. ძალიან ბევრ ამას ხედავ, მით უფრო ძალიან ბევრგან, ავი თქვათ, იმერეთში უმძიმესი ქარი იყო, რომელმაც ესე იგი დაყარა ყველაფერი, სიმინდი გააფუჭა, ესე იგი ხეხილი ჩამოყარა ყველაფერი, ვენახს ძალიან მძიმე შეეხო, ნაცვლად იმისა, რომ სახელმწიფო მიდიოდეს და ეუბნებოდეს როგორ გიშველოთა რაღაც, აბსოლუტურად უყურადღებოდ დატოვებული. მოსალოდნელია იმის, რომ ან დაიცლებ ეს ქვეყანა და წავა გარეთ და ნახეთ, არ მინდა თქვენ თუ ჰქონდათ საშუალება, ან არც მინდა რომ ნახოთ, იმიტომ რომ ცუდად გახდებით. ესე იგი გაივსო ამერიკაში მორგები ქართველებით. იხოცება ხალხი, რა მდგომარეობაში არიან ხალხო, სახლები გაყიდეს აქ, მოატყუა ვიღაცამ და ეუბნება, რომ ჩამოდი, ფულებს ხარჯავენ, მიდიან იქეთ, ვერ ამის სამსახურში ვერ ეწყობა. მე ცრემლის გარეშე როგორ წაიკითხავ იმას, რაც ხდება, 1% რომ მართალი იყოს, რასაც გადმოცემენ ისინი, რა მოხდა იტალიაში ქართველები რო ჩავიდნენ გუშინციკ, ჩაიყვადა ვიღაცამ იქეთ და ესე იგი რა ხდება, ქვეყანა გვეცლება, ქვეყანა გვეკარგება. ესე იგი ამერიკაში წერს, რომ ცოტახანი თავიდან იყო 1-2 ნარკომანი, ეხლა განარკომანებულია ყველა, ვინ ჩამოვიდაო, გეუბნება. ხალხო, ადამიანებო, რისთვის ვართ ხელისუფლება ჩვენ? ან რისთვის ვართ? ან მეცნიერები, ან ინტელიგენცია რისთვის ვართ? რა გვაჩერებს სახლში, რა გვასვენებს საერთოდ? მე არ მესმის, როდესაც ხალხს შეხვდები, დაელაპარაკები, მიხვდები იმას, რომ ან წახვიდე უნდა მარტო ამ ქვეყნიდან, ოტიეოსელიანმა თქვა, რომ ან ამ ქვეყანაში ესე იგი რომ იცხოვრო, ან ხელიდან უნდა წახვიდე, ან ქვეყნიდან უნდა წახვიდეო. ხელიდან წასვლა არ გვაწყობს, არც ქვეყნიდან წასვლა არ გვაწყობს. რა გვაწყობს? გვაწყობს ინტელექტუალური რევოლუცია, რომელსაც ლაპარაკობს მეცნიერთა კონგრესი და რომელშიც შეუძლია ჩაერთოს ხელისუფლებას. თუ ხელისუფლება არ ჩაერთვება ამაში და ხელისუფლება მეცნიერებს არ მოუსმენს, დაემხობა და ალალი იქნება. ხო, იმიტომ ან ვცდილობთ, რომ რაღაცნაირად აი ეს პროცესები უმართავი არ წავიდეს. ჩვენ ახლა არა ვართ რაც იდეალისტები ხო მარტო, ჩვენ ვართ ადამიანები, რომელიც რეალისტურად აფასებს რაღაც მოვლენებს და ჩვენს უკან არის ის გავლილი ცხოვრება და ეს გავლილი ცხოვრება ზუსტად საქართველოსთანაა დაკავშირებული. ყველაფერი კარგად გვახსოვს, როგორი საზოგადოებრივი მოძრაობები იწყებოდა, ხალხი როგორ ჯგუფდებოდა სხვადასხვა მოძრაობებში, როგორ ხდებოდა მტრის ხატის შექმნა დაწყებული ოსების პრობლემებიდან დამთავრებული, რა ვიცი, ჟურნალისტებით და შევარნაძისტებით და ეს თუ დაპირისპირებებით და ამ თემატიკაში ადამიანები როგორ იცხობდნენ ხელს, როგორ ძარცვავდნენ ერთმანეთს, კლავდნენ, იყოფდნენ, ესე იგი გადანაწილება ხდებოდა ძალთან და ასე ტერიტორიებს და ასე შემდეგ. და ამიტომ ამ პრობლემამის ამას თუ თავი დავახციეთ რაღაც სახით, უნდა სუსტი სახით გვაქვს ჩვენი სახელმწიფოებრიობა დღეს და ჩვენ ვაკონტროლებს ჩვენ ეს თქვა ტერიტორიებს მეტნაკლებად და თუ ჩვენ კიდევ ესე ვთქვათ რაღაცა ცხოვრების სტანდარტი გვაქვს დღეს შემორჩენილი, ეს იმის ხარჯზე, რომ ავა თუ კარგად იგივე ამ 90-იანებში თვითონ ორგანიზება შევძელით. Ну ამის ბევრი ფაქტორი იყო, მათ შორის პიროვნული ფაქტორი ადამიანების სხვადასხვა დარგის, სხვადასხვა სფეროსი. დღესდღეობით, როცა არის ნიველირებული ყველანაირი ავტორიტეტული ადამიანი თუ ინსტიტუცია,
გადასწორებული, ანუ ყველაფერს ძალაღი დაკარგული და აი სანდო ინსტიტუცია ან სანდო პიროვნებები არ ჩანან სახელმწიფოში, აი ეს დროს არეული სიტუაცია ქვეყანაში ხო ადვილად ვერ დალაგდება. თან თუ ძველად ვიყავით 5 მილიონი და აქ ყოფი და კიდე რაღაც იმედი ქონდა, ბოლო ასწლეულების განმავლობაში ყველანაირი იმედი გადაიწურა და ძალიან საშინელი გადინება ადამიანების ქვეყნიდან. ამიტომ რთული ამბავია დაშვება იმ არეულობის, რომელიც პრაქტიკულად ჩვენ ყოველდღე ვხედავთ, რომ დინამიკა ამ არეულობის დაწყების და სიმპტომატიკა ამ ყველაფრის აქტიურად მიმდინარეობს და დინამიკა არ იკლებს, დაძაბულობა არ იკლებს, პირიქით იმატებს, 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 მოუძინებია ძალიან ცუდი ყველაში. აქ საუბარია იმაზე, რომ რატო ყოფთობა ესე კლასების მიხედვით. აქ არის საუბარი იმაზე, რომ ვერავინ ამ ქვეყანაში ვერ გამდიდრდა ბოლო პერიოდში თავისი, ეს თქვა, ალალი შრომით, ერთეულები თუ არა, ძირითადად არის გამდიდრებული ხალხი, რომელიც რაღაც სახით მოხვდა მთავრობაში ან მთავრობასთან იყო ასოცირებული. ამიტომ შემკავებელი ძალა თუ რაღაცას ბალანსი დაირღვა აი ამ ადამიანების, რომ მოდი ამას შევეხებით ან არ შევეხებით, არ არის ქვეყანაში. აქ მე წავა, ნუ პრაქტიკულად ისეთი გაწევ გამოწევა, რომელიც რომელიც ყველას შეეხება რა და მოშტილ ქვეყანაში, თან ისეთ ქვეყანაში როგორც საქართველოა, რომელიც პრაქტიკულად არის ნუ 6-4 დედამიწაზე თავის რესურსებით, თავის კლიმატური პირობებით, ყველანაირი რესურსით, აი ამ ქვეყანაში არეულობას თუნდაც სამეზობლო ესე ადვილად არ დატოვებს და ყველა შეეცდება თავთავისი მოგება ნახოს იმ კონფლიქტში, რომელსაც პრაქტიკულად შიერი ბუნტი ეწოდება რა, ეს ისტორიულად. იდეა ბატონო ერეკლე, როგორც სწორად ძალებთა მინდა დაგეთანხმო და გითხრათ ერთირემ, რომ დღეს რეალურად მეჯღანუაშვილებს აწყობს ქუჩა და ყვარყვარეებს აწყობს ქუჩა. ბიზნესში დღეს 90% სწორედ მეჯღანუაშვილები არიან, ფული იშოვეს არაფრისგან, ნულოვანი აუქციონებით, ჩვენი გაღატაკებით და ამით იშოვეს ფული. ყვარყვარეები, რომელიც ნაცისაობით, მეგობრობით ამით მოვიდნენ, ეხლა დღეს ჩვენ სამი პიროვნება ვზივართ აგენ, სამი თაობის არომადგენელი ვართ. ერთი 50-იანელი, 60-იანელი და 70-იანელი. ამ დარბაზში 10-მდე კაცი რო ვართ, 5 თაობის არომადგენელი ვზივართ. ჩვენ ძალიან ადვილად პოულობთ ენას და ძალიან კარგად პოულობთ, ძალიან კარგად ხედავთ განვითარებას. ამიტომ ქუჩა არის კატასტროფა. ერთადერთი გამოსავალი არის ინტელექტუალური რევოლუცია, მაგრამ ამის გაგონება ხელისუფლებას არ უნდა და მიიღებს სხვას. მე მინდა გავაგრძელო თემა, რაზეც ბატონ თემურმა ისაუბრა, რაზეც თქვენი საუბრეთ. და ეს კითხვები მუდმივად იტრიალებს, ეს არ არის თქვა დღეს დასმული კითხვა და მოკლედ გაცემული პასუხები, რამდენად სწორედ მივდივართ, რამდენად სწორედ ვითარდება ჩვენი ეკონომიკა, ჩვენი ქვეყანა. ეს არც დღეს დაისვა პირველად, არც გუშინ და არც ხვალე დაისმევა, ხო? ეს გვაწუხებს ყველას. ამას სჭირდება ძალიან სიღრმისეული ანალიზი, ამას სჭირდება სპეციალისტების მოწვევა, ამას სჭირდება ამ დავალების გაცემა ინსტიტუტებზე, აკადემიებზე. თუმცა ხელისუფლება არ მოდის ამ ღია დისკუსიაში, ხო? ეს ზოგადად მაკროეკონომიკურ სფეროს ეხება, რომელიმე სექტორებს ეხება თუ მათ განვითარებას, ხო? არ არის ეს შესაძლებლობა, არც კონფერენციული სახე აქვს, არც რაღაც დავალების სახე აქვს, არც პარტნიორობის სახე აქვს. სამწუხაროდ ჩვენ ამას გრძნობთ მუდმივად, რომ აი ვეჯახებით კედელს და არავის გაგონება არ უნდა სიახლის. ამ დროს ყველამ უნდა ერთმანეთს ვაღიაროთ, რომ ქვეყანა არ ვითარდება, ქვეყანა შედის ჩიხში ეკონომიკური განვითარების თვალსაზრისით. შესაძლოა მალე დაგვემართოს ასეთი მდგომარეობა პოლიტიკურ ნაწილში, მაგრამ ეკონომიკური თვალსაზრისით არანაირი განვითარებაზე საუბარი არ არის. ეხლა ბატონ თემურმა თქვა აქ ბიუჯეტთან დაკავშირებით, ხო? ეს ბიუჯეტი არ იყო გამართული შევარდნაძის პერიოდში, ის იყო მუდმივად დეფიციტური, ის იყო მუდმივად პრობლემატური. მაგრამ ბატონ თემურს დავეთანხმები, რომ დიფერენცირებული იყო შესაძლებლობები და ჩანდა, რომ რომელიღაცა გუბერნატორი, რომელიღაცა გამგებელი, რომელიღაცა რაიონი თუ მუნიციპალიტეტი შესაძლებელი იყო თავისი, ასე ვთქვათ, პოტენციალი უკეთ აემუშავებინა და გაცილებით უკეთესი პირობები ქონოდა, ხო? ეხლა ეს გამოთანაბრების პრინციპი იმდენად შეზღუდავს თვითმმართველობის განვითარებას და არა მარტო გამოთანაბრების პრინციპი, იგივე არ ეღირს არც დეცენტრალიზაცია,
არც დეკონცენტრაცია, არც უფლებრივი, არც სამართლებრივი, არაფერი არ ეღირსა თვითმმართველობას. ეს არის რაღაც გზა ჩიხისკენ. და ნახეთ, დღგ-ს ბრუნვის გადასახადის 19%-იანი ბრუნვის გადასახადით არის დაბალანსებული შემავსებელი ტრანსფერი. ეს შინაარსობრივად ეს არის სრული აბსურდი. არაფერი საერთო თქვათ მუნიციპალიტეტის განვითარებასთან დღგ-ს გადასახადს არ აქვს. და როდესაც დაისვა კითხვა, რომ რატოა თქვათ დღგ-ს აი ეს მოცულო ამაზე გასწორებული, ასე თქვა, დაიწევს დღგ-ს მოცულობა, რაიონებს მეც მივცეთ, დაიწევს, შეიძლება ნაკლები მივცეთ შემავსებელი ტრანსფერი, ხო? ეს არ არის ის გადასახადები, რომელიც თვითმმართველობას უნდა ქონდეს. ეს არ არის ის გადასახადი, სადაც თვითმმართველობა შეუძლია სხვა შესაძლებლობები მონახოს, სხვა პოტენციალი, სხვანაირი ბიუჯეტი ქონდეს, მეტი შემოსავალი, ხო? ეს ერთი ფაქტორი. მეორე ფაქტორი, რომ ცენტრს გონია, რომ თვითმმართველობა არის მის ვერტიკალში, მისი გაგრძელება. არ არის ბატონებო ესე, როა საზოგადოებაც გამოვიდეს ამ მდგომარეობიდან, რატო ვირჩევთ ამ თვითმმართველობას, მაშინ დავანიშნინებდით ჩვეულებრივად და იქნებოდა ერთ ვერტიკალში, ხო? თვითმმართველობა არის ხელისუფლება, რომელიც ემსახურება მუნიციპალიტეტს, რეგიონებს და მას თავისი უფლება მოსილება აქვს. კანონით, კონსტიტუციით, თემ სოფლიოში მიღებულია. და ძალიან შორს არიან წასულები, თქვათ, ამერიკის შეერთებული შტატების თუ ევროპული ქვეყნების, ჩაიხედეთ რა უფლება მოსილებით არიან ისინი აღჭურვილები. აქ ყველანაირი სიმახინჯეა. 2 მილიარდი თითქმის არის მუნიციპალური განვითარების ფონდში, რეგიონების მუნიციპალური განვითარების ფონდში. დააკვირდით, დღე არ გავა, რომ რომელიღაცა რაიონში არ იყოს ბუნტი, რომ სადღაც საბავშვო ბაღი არ დამთავრდა, სადღაც სკოლა არ დამთავრდა, სადღაც წყალგაყვანილობა არ დამთავრდა. ვინაკეთებს მუნიციპალური განვითარების ფონდი ცენტრიდან ადგილობრივი ბიუჯეტის და ადგილობრივი თვითმმართველობის გასაკეთებელ საქმეს? აკეთებს ცენტრი. ეს არის უდიდესი სიმახინჯე მართლობის თვალსაზრისით. ეხლა ავიღოთ, ინარჩუნებს თუ არ, შენარჩუნებაზეა თუ განვითარებაზეო, ხო? ბოლო 2 კვირის განმავლობაში 2 გუბერნატორი დაინიშნა. ერთი შიდაქართში ყოფილი ქალაქის პროკურორი, კახეთში დაინიშნა პოლიციის და უშიშროების თანამშრომელი. ხალხო, თქვენ სოციალურ-ეკონომიკური განვითარების სტრატეგიები და პროგრამები უნდა განავითაროთ რეგიონებში. იქ რეგიონული ეკონომიკის პრინციპებია დასანერგი, იქ გასაძლიერებელია თვითმმართველობა, ცენტრის ხელისუფლების და თვითმმართველობის პოლიტიკის ერთმანეთთან დაკავშირება, ამის სინერგია დასაჭერი. რატო ნიშნავთ ძალოვან სტრუქტურებიდან ხალხს? იციანამათ ეკონომიკა, იციანამათ სოციალური პოლიტიკა, ან ბიუჯეტის მოწყობა, ან ხარჯების განსაზღვრა, თუ უბრალოდ კიდევ სხვა რამ, სხვა ინტერესით ხართ, ხო? რომ ძალაუფლება იყოს შენარჩუნებით, ძალისმიერი მეთოდით. არა ბატონო, მოძებნეთ გონიერი ადამიანები, რომ იქ სხვა პოლიტიკა დატრიალდეს. ეს არის უდიდესი სიმახინჯე დღეს და ამას საზოგადოება ხედავს. და რაც ერეკლემ თავშივე თქვა, რომ ჩვენ არ გვინდა, რომ აქ კიდევ შეჯახება მოხდეს ძალების, და თუ ესეთ არაგონიურულად მოიქცევა ხელისუფლება, ეს შეჯახება გარდაუვალი იქნება. და ჩვენ აღმოჩნდებით ისევ, მოლაპარაკე ხალხი, გულშემატკივარი ხალხი ქვეყნის, გთავაზობთ თანამშრომლობას, გთავაზობთ მიმართულებას, გთავაზობთ სიახლეებს, რეფორმას, მეცნიერულ აზრს, და ვითომც არაფერი, ვითომც არავის ეს არ ესმის, ხო? აი აქ არის ყველაზე დიდი სიმახინჯე, რომ ქვეყანაში საღი აზრი უნდა ბატონობდეს, ქვეყანაში უნდა იყოს მსჯელობა. აი წეღან რითიც დავიწყე, რომ კი, გასაგებია, რომ ეკონომიკური რეფორმაა საჭირო და ეკონომიკა არ ვითარდება სწორედ. არანაირი ინკლუზიურობა არ არსებობს ამ ეკონომიკაში. არანაირი, არავიზე არ არის ზრუნვა. არის ზრუნვა დიდ კორპორაციებზე, დიდ ჯგუფებზე. მე ამას წინათ ვისაუბრე რთველზე. და ვთქვი, რომ სპირტის ეროვნული სააგენტო უნდა დავარქვათ ღვინის ეროვნულ სააგენტოს, იმიტომ რომ 55-ჯერ იზრდება სპირტის მოცულობა ბოლო 20 წელიწადში და 8-ჯერ გაიზარდა ღვინის მოცულობა, ხო? და მთლიანობაში თუ გავაანალიზებთ, მივხვდებით, რომ ეს არის სრული სიმახინჯე, როდესაც ჩვენ 150 მილიონ სუბსიდიას ვაძლევთ იმისთვის, რომ მესპირტეებმა იყიდონ ყურძენი და გადაამუშავონ. თუ თქვი კიდეც, რომ რისთვის გავაშენეთ ჩვენ ამდენი ყურძენი, თუ ვერ დავითვალეთ ეს ბალანსი, ვერ დავიჭირეთ მოთხოვნა მიწოდების, ხო? ეხლა მეორე გამოცხადა ამ კვირას, ვაშლი. რისთვის გავაშენეთ ჩვენ ეს ვაშლი, რომ იქ მე 40-50% წვრილი იყოს და ისევ 10 თუ 12 ქარხანას ჩაობარო და იქაც სუბსიდია გადავიხადოთ?
აქაც გამოიყო უკვე სუბსიდია. აი რა სიმახინჯეში ვცხოვრობთ, ამჩნევთ? აი ნებისმიერ ეკონომისტს ყველაზე ესე თქვა დამწყებსაც რო ვკითხოთ, თავიდან ბოლომდე ეს ამაზე დიდი სიმახინჯე არ მოგონილა, რომ ერთი ხელით დანერგე მომავალში ფულს ვიხდი, მეორე ხელით შორიდან უყურებ ამ პროცესს და არ მაინტერესებს რაც უნდა ისქნას ვიძახი და მე მესამე ხელით უკვე არა, რაც უნდა ისქნას არ გამოდის სახელმწიფომ ხელი ხო უნდა შეუწყოს გადამამუშავებლებს და ამარო ვაშლი მიიტანოს იქამდე, ამაშიც სუბსიდია უნდა გადავიხადო. რისთვის გავაშენე ეს ამდენი ვაშლი? ან მე თავიდანვე ვიძახდი, რომ ვაშლი უნდა იყოს გამორჩეული გემონური თვისებების, გამორჩეულ მიკროზონაში შესაძლებელია ბიო, იმიტომ რომ ვაშლი არ არის არც ციტრუსი, არც ჩაი, რომ მიკროზონული პროდუქტი იყოს. პოლონეთი მიაქვს ვაშლს და სამხრეთშიც სავსეა ვაშლი, ირანიც მიაქვს ვაშლს. ეს არ არის მარტო ესე თქვა ნუში, ან თხილი, ან ციტრუსი, ან ჩაი, სადაც შეგვიძლია მიკროზონული უპირატესობა ქონდეს და კონკურენტული უპირატესობა. რისთვის გავაკეთეთ ეს უყოლაფერი? ვინმე ითვლის ამას საერთოდ? თუ გონიათ რომ ესე ყველაფერი შერჩება, ესე უნდა გაგრძელდეს, არ შეიძლება ამით ჩვენ არა ჯერ ეგეთი ბიუჯეტის ხარჯები დავამახინჯეთ თავიდან ბოლომდე. სწორედ თქვა ბატონ თემურმა, რომ როგორ შეიძლება რომ რეგიონში კაცი დანიშნო, მუნიციპალიტეტში ხელმძღვანელი დანიშნო და ის რობოტივით ამუშაო? რისთვის გვინდა ეს თვითმმართველობა მაშინ? არ შეიძლება ესე გაგრძელება. და კიდევ ერთხელ ვიძახი, აი ამ გუბერნატორების დანიშნა ხო, ნუ აი საოცრად გამოოცა, რომ მდგომარეობაში, როდესაც ჩვენ უნდა ვიზრუნოთ ეკონომიკის განვითარებაზე, სოციალურ პოლიტიკაზე, რეგიონების გამოცოცხლებაზე, სულ ვიძახით, რომ ეკონომიკური აქტიურობა გადავიტანოთ, აქტორი გავხადოთ მუნიციპალიტეტი და ამ დროსაც ძალოვანი სტრუქტურებიდან ნიშნავთ. ვინ გაცემს ამას პასუხს, რატოა ეს მოქმედება და ეს დამოკიდებულება? ვინმე ხომ ვინ არის პასუხისგებელი ამ სულ ყველაფერზე? ხო ითქვის პრემიერი, რომ ესეა საჭირო, სწორია? მაშინ ახსნას რატოა ესე საჭირო? მართლა ვითარდება ეკონომიკა? და დაგარწმუნებთ, სწორებზანეს აქ მეგობრებმა, რომ გავდივართ ჩვენ ამ რეგიონებში და არათურამე ვითარდება, სრული უიმედობა. ადამიანებს აღარ უნდათ არაფრის დათესო, არაფრის გაკეთება არ უნდათ. ამდენი ხანი ვიძახე ხორბალზე, რომ აი ჩვენ არ შეიძლება რომ ხორბალი არ შემოვიტანოთ, არ შეიძლება წისქვილ კომბინატები გავაჩეროთ. ეხლა ახალი ტალღა წამოვიდა 2-3 დღის წინ, ერთ-ერთმა ამერიკელმა ექსპერტმა თქვა, რომ საშიშიაო საქართველოსიო, რომ ხორბალი რუსეთიდან შემოდისო და ფქვილზეო მიმულიო და რაღაც უნდა მოიფიქროთო. და სამი წელია ამ რეჟიმში ვცხოვრობთ ჩვენ და არავინ არაფერი არ მოიფიქრა, არავინ ნაბიჯი არ გადადგა. აქ სუბსიდია და აქ სახელმწიფოს ჩარევა იქნებოდა გონივრული. და რა ის რომ თქვათ მესპირტეებს ვაჩუქოთ 150 მილიონი. აქ უნდა გადაგვერჩინა ეს დარგი. ეს დარგი გაჩერებულია დღეს. წისქვილ კომბინატები გაჩერებულია. რა იქნება ხოლმე კაცმა არ იცის. უდა ამ პრიორიტეტები განსაზღვროთ. ან რაღაცა უფრო მოქნილი იყოს ეს პოლიტიკა, ან გონივრული იყოს და რითიც დაიწყე იმით უნდა დავამთავრო. სანამ ხელისუფლება არ დაიწყებს კონსულტაციებს, სანამ ეს პროცესი არ იქნება ღია. აი ბატონ თემურს მინდა გავახსენო, თუნდაც ის მთავრობის ხდომები ბევრი სიმახინჯე იყო შეიძლება შევორნაძის ხელისუფლების დროს, მაგრამ იმ მთავრობის ხდომაზე რო გამოვიდოდა მინისტრი, გუბერნატორი თუ გამგებელი და იქ რომ მოусმენდნენ ხო, მას აფასებდნენ და თუ ვიღაცა არ მოეწონებოდა, თუ ვიღაცა არ იყო იმ დონის, თუ რაღაცა სისულელეს ლაპარაკობდა და ნაკეთებდა ხო, ეს რეჟიმი იყო რომ სასტრაფოდ ის შესაძლებელი იყო. და ეს არ იყო ბიძაშვილ მამიდაშვილობით. შეიძლება იყო რაღაც კორუფციის ან ნეპოტიზმის ელემენტები იმ პერიოდშიც, მაგრამ მაინც უფრო გაშლილი სისტემა იყო, მაინც ჩანდნენ ეს ადამიანები. და ის შემადგენლობები გაცილებით ძლიერია დამეწმუნოთ ვიდრე დღევანდელი. დღეს უბრალოდ ყველას უნდა რომ თავის მეზობელი, თავის ნათესავი, თავისზე დამოკიდებული ადამიანი და მე ეს რა სიმახინჯე, რაც უფრო გასვრილია ადამიანი, რაც უფრო დანაშაულები აქვს ჩადენილი, უფრო კარგად არის დღეს. არ ვიცი ამ რითი ხელმძღვანელობენ, წესიერი ადამიანები დისტანცირებული ხართ და რაც უფრო ბინძურია ადამიანი, რაც უფრო დანაშაულებია ჩადენილი და ბევრი სისულელია გაკეთებული, ესეთი ადამიანები უფრო ასე თქვა პოზიციაზე არიან, ალბათ იმიტომ რომ ეს ადამიანი ყველაფერზე მოაწერს ხელს. ძალიან ბევრი არანორმალური გადაწყვეტილებაა მიღებული. გუშინ ჩატარდა ის ტენდერი, როდესაც მე აქ ვისაუბრე ბონისის და მარნეულის ტერიტორიებზე ოქროს მოპოვებაზე. არის გამარჯვებულიც, ჯერჯერობით არ ჩანს, გამოჩნდება ესეთ საოცარი სიმახინჯე, რომ 21 საუკუნეში ჩვენ გვინდა მივადგეთ და საუკეთესო სავარგულები ბულდოზერებით ვთხაროთ და ოქროვეძებოთ. აქაც საოცარ, თქვენ უნდა ნახოთ მოსახლეობაში რა
რა ტრიალებს და რას ელოდებიან ისინი და რას გააკეთებენ ალბათ სავარაუდოდ, იმიტომ რომ რეაქცია ძალიან ძიმეა, ძალიან საშინელია. ვის მოუვიდა აზრად ახლა აი ამ მდგომარეობაში, აი ამ სექტემბერ-ოქტომბრის ასე თქვა პოლიტიკურ ცეცხლში აი ამ თემის შემოცურება? ესეც დიდი დარტყმა ხელისუფლებისთვის და იმ ადამიანებისთვის, ვინც პასუხისგებელია, ხო? მე არ ვიცი უბრალოდ რას ფიქრობს ხელისუფლება. კიდევ ერთხელ მნიშვნელოვანია თანამშრომლობა, ჩვენ საოცარ ოპტიმიზმს ვიჩენთ და მუდმივ რეჟიმში ველოდებით, რომ გამოცოცხლდებიან ადამიანები, რომ ჩვენ არ გვინდა დაუშვათ იმ სიმახინჯის მობრუნება, რამაც ქვეყანა უმძიმეს მდგომარეობაში ჩააყენა. ჩვენ არ გვინდა დღესაც იმ შედეგებს ვიმკით და დღესაც ვერ გამოვიდნენ ის ეკონომიკური მოდელი, რომელიც თავს მოახვია ნაციონალურმა მოძრაობამ ბენდუქიძის სახით და მე ამას საოცარი სიმახინჯე მიიღო. ბატონ თემურმა ახსენა, რომ გარკვეული ლიბერალიზმი, გარკვეული თავისუფლება, დერეგულაცია რაღაცა ფორმით, რაღაცა ეტაპზე ძალიან საინტერესოა ხოლმე ეკონომიკისთვის. მაგრამ იმ საცოდო ბენდუქიძესაც არ დააცალეს. კი, ბევრი სიცულელე გააკეთა იმანაც და ბევრი დააშავა, მაგრამ ქონდა გარკვეული ისიც გააჩერეს და მე ამან მიიღო რაღაცა უმაღლესი კორუფციის, უმაღლესი ნეპოტიზმის, რომ საშინელი სახე მიიღო. ვეღარ გაიგებდი საერთოდ რა ეკონომიკა იყო. აქედან უცხოელები გარბოდნენ გიჟებივით, სულ გარჩევები იყო და არაბებით რო დაიწყეს და ირანელებით დაამთავრეს, ყველაფერი წაართვეს, ისიც წართმევა შეიძლებოდა. ეს ყველაფერი ჩვენ თავს გადაგხვდა, ხო? ახლა ახალ წრეში გვინდა ისევ შევიდეთ იმ წრეში? არავითარ შემთხვევაში არ გვინდა. ამიტომ ხელისუფლებას კიდევ და კიდევ ვთხოვთ, რომ დროა გონზე მოეგონ და გონივრული პოლიტიკა გაატანონ. პატრონი ამირან არსიაული, მე და ბატონი ვახში ვართ მონაწილე იმ ჯგუფის, რომელმაც რამდენჯერმე მიიტანა ჩვენი პროგრამა მთავრობაში. პირველად მე ასევე წარდგენილი მაქვს რამდენიმე პროექტი მთავრობაში. მე სუმინდა გავცე პასუხი კითხვას, რატომ არის ინერტულობა ხელისუფლების მხრიდან. და ჩემი პასუხი არის ასეთი, რომ დღეს მოხდა ისე, რომ ჩვენ საზოგადოებაში მეცნიერის როლი დევალვირებულია, რაც გამოწვეულია ბოლო ასწლეულებში აი ესეთი ანგრევით განათლების სისტემის, მეცნიერების ინსტიტუტების დამცირებით, დაკნინებით ინტელიგენციის, რასაც მოკლე სახელი დაარქვეს ჩარეცხვა. დღეს აი შევხედოთ გარედან როგორ უყურებენ ალბათ ჩვენ ქვეყანას. ჩვენ ვართ ერთ-ერთი ისეთ ქვეყანა, რომელიც ყველაზე მეტს ხმაურობთ და ყველაზე მეტ შეცდომებს უშვებთ. რამდენიმე ომი გადავიტანეთ და ბევრმა მთავრობამ მოგვატყუა. და აქედან გამომდინარე, როგორც გარეთ, ისევე შიგნით ჩდება აზრი, რომ ჩვენ ქართველები მთლად რაციონალურად მოაზროვნე ხალხი არა ვარ და ძალიან ხშირად მახსენდება გამონათქვამი, რომ გიჟურაცუას გვეძახდნენ სომხები. რაღაც ასე მგონია, რომ დღევანდელ საქართველოში გაცოცხლდა ტერმინი გიჟურაცუა. ქართველები არ იქცევიან რაციონალურად. ხო, გიჟი ქართველები. არადა ჩვენ მართლა გიჟები ვართ და ჩვენ მართლა დაბალი ინტელექტის მოქეიფე და უაზრო ხალხი ვართ, გზნობას აყოლი? როგორ ქართველები დაახლოებით 80 წლისწინ დედამიწას მართავდნენ. ყველაზე გონიერი ადამიანები ქართველები იყვნენ. ცუდი იყვნენ თუ კაი იყვნენ, ეს კიდე ცალკე შესაფასებელია, მაგრამ უაღრესად გონიერი ქართველები მართავდნენ დედამიწას, უდიდეს იმპერიას. ახლა ვიღოთ მეცნიერებაში. ერთ დიდ იმპერიაში ავიაციას ქმნიდა ქართველი, იცით, ხო? ქართველი შვილი. აქეთ ჩვენთან მეცნიერებათა აკადემიის ნოვოსიბირსკის ინსტიტუტს მართავდა სამსონ ქუთათელაძე, შემდეგ კი ვეკუა, ილია ვეკუა, რომელიც შემდეგ გახდა ჩვენი უნივერსიტეტის რექტორი, რენა უნივერსიტეტის, და როგორი რექტორები ყავდა და როგორი აკადემიკოსები ყავდა. და ახლა გადავხედოთ, არავის არ ვაყენებ შეურაცხყოფა და აი ბოლო ათწლეულებში უნივერსიტეტების რექტორებს შევხედოთ, არიან ისიმ დონის მეცნიერები? არ ვაყენებ შეურაცხყოფა, არავის. მაგრამ საერთოდ დაესა, შეიძლება არიან და მეტიც არიან, მაგრამ
ამ მასაში ისეთნაირად მოხდა ნიველირება, რომ დაიკარგა გონიერი ადამიანი. აღარ ფასდება გონიერი ადამიანი და ჩვენ გვაქვს უკვე ისეთი დაბალი წარმოდგენა ჩვენ თავზე, რომ ჩვენ უკვე ვართ სამართავი ქვეყანა და ჩვენ უბრალოდ ნებისმიერ ქვეყნის ელჩმას კი ჭკუა უნდა დაგვარლოს. ესე ჩვენ უკვე ჩვენ ინსტრუქციებს გვაძლევენ არა სახელმწიფო მეთაურები, არამედ მათი გამოგზავნილი კლერკები. Და ჩვენ მათ ვაბარებთ ანგარში, აი ამ დონეზე დაეშვა ჩვენი ინტელექტი. აი ამას ჩვენ წინ შეიძლება დავუყენოთ ისე ვის, რომ ჩვენ ეს ჩვენი ღირსება უნდა აღვადგინოთ. ღირსების ადგილა ნიშნავს იმას, რომ ჩვენ ქართველებმა უნდა გადავწყვიტოთ რაღაცა უფრო დიდი ამოცანები, ვიდრე აი რაღაც ისეთი, რა თქმა უნდა, პატარა ამოცანები გასაწყვეტია, მაგრამ ჩვენ უნდა შევახსნათ მსოფლიოში ჩვენ დიდი პრობლემების გადაწყვეტა შეგვიძლია და ყავს ისეთი ქართველები მსოფლიოში, რომლებსაც ბატონო თემოს ბევრჯერ უთქვია, საზოგადოებრივად არიან ქართველები, რომლებიც ძალიან დიდ საქმეებს აკეთებენ, მაგრამ მათი წარმოჩინება არ ხდება. აი ახლა კიდევ ერთხელ მინდა შევახსენო ჩვენ საზოგადოებას. ვიცი ჩვენ ქართველებმა, რომ ყავს ნობელის პრემიის ლაურეატი? არ ვიცით. არ და ყავს ლენინგრადში. ეს იყო ალგორის ჯგუფში კოპალიანი, რომელიც იყო ჩვენი ქუთაისის ტექნიკური უნივერსიტეტის პროექტორი, მართალის მატო არყელის ჯგუფი იყო, ალგორის ჯგუფი, კლიმატის ცვლილებებზე ნობელის პრემია მიიღო ამ ჯგუფმა და ამ ჯგუფის წევრი არის ზურაბ კოპალიანი. იციან ეს საქართველოში? ვინმე ეს ფეხბურთელები ხო იციან, რამდენ მილიონს იღებენ თითო გოლის გატანაზე, ხო? ეს იციან კარგად. მე არაფერს აწინააღმდეგო არ მაქვს სპორტის მიმართ და ხელოვნების მიმართ, მაგრამ მარტო გართობაზე და აზარზე ორიენტირებული მსოფლიო როკისეს მოიტეხს, უნდა ვიცოდეთ, ჩვენ უნდა დავაფასოთ გონიერი ადამიანის. დედამიწა დღეს სამწუხაროდ ერთი გოლის გატანაში იმდენივე ფულს აძლევს, აძლევს ფეხბურთელს რამდენიც არის ნობელის პრემია. Ну წარმოგიდგენიათ, 1 მილიონია, ხო? და ფეხბურთელს რამდენია წელიწადში ხო შემახსენებთ? რამდენი მილიონი? ა? ასე. ხო? ესე ერთი ფეხბურთელის ფეხი უდრის 100 ნობელის პრემიის ლაურეატს, ხო? წელიწადში. თავს. ხო, თავს. აი ესა ჩვენ დედამიწა, ხო? Ну, ვიტმეთ, ჩვენ არავის აქვს ფეხბურთელები, кай ბიჭები არიან, кай ცოლები ყავთ, кай დროსაც არაბები, გასაგებია, მეთმა მოახმაროთ ეს ყველაფერი, მაგრამ როდესაც დედამიწა იღუპება, ჩვენ ცოტა სხვანაირად უნდა შევხედოთ ამ ყველაფერს. დღეს ყველაფერი რაც ხდება, ხდება იმის გამო, რომ ადამიანებმა რესურსები ამოჭამეს, მაპატიეთ, ჩვენ დედამიწა გამოხავით. და ეს დაიწყო ორი საუკუნის წინ, როცა დაიწყო სამეცნიერო ტექნიკური პროგრესი. და ენერგეტიკა წავიდა ძალიან დიდი აღმავლობით და ამ ორ საუკუნეში რამდენიმე 1000 ჰიდროელექტროსადგურით ჩვენ გადავღობეთ ხეობები და მოსპეთ ულამაზესი ბუნება, მრავალი სახეობის მცენარე თუ თევზი გავანადგურეთ და კლიმატი შევცვალეთ. ეს ნელ-ნელა ხდებოდა ამ ორი საუკუნის განმავლობაში, თავისთავად ეს ნელ-ნელა შეიცვალა კლიმატი. გარდა ამისა, ჩვენ დედამიწა დავბურღეთ, ამოვაცალეთ იქ რაც იყო ნავთობი, გაზი, ქვანახში, ეს უკვე ილევა და ეს დედამიწა დათბა, კლიმატის ცვლილებები სახეზია, უკვე იწვის დედამიწა. რა ხდება, რომ ხან არის გვალვა და ხან ისეთი კოკისპირული წვიმა მოდის, რომ უკიდურესად ეს იმას ნიშნავს, რომ დედამიწა შეფორდა და უკვე გამოდის წონასწორობიდან. და ეს ყველაფერი არის იმის გამო, რომ სამეცნიერო ტექნიკური პროგრესი წავიდა არასწორ მიმართულებით. ამას დაერწო საფუძვლად არასწორი ენერგეტიკური დოქტრინა, რომელიც თერმოდინამიკაშია ჩადებული, თერმოდინამიკის მეორე კანონის სახით. მე რამდენჯერმე ვუთხარი ჩვენს მეცნიერებს, ჩვენს სამინისტროს, რომ ეს არასწორია. კაცობრიობას შეიძლებოდა ისე ეცხოვრა, რომ არ დაგვერბულა ეს დედამიწა და ამდენი ჰიდროელექტროსადგურები არ გვეშენებინა. მაგრამ ეს რომ მომხდარიყო, უნდა დაეჭერებინათ მაქსველისათვის, რომელმაც 150 წელს წინ დაახლოებით გამოთქვა საწინააღმდეგო მოსაზრება თერმოდინამიკის მიმართ, რომ არ არის აუცილებელი, რომ ესე იგი იყოს პოტენციალთა სხვაობები იმისთვის, რომ მივიღოთ სასარგებლო ენერგია. მაგრამ მისი თეორია გააკრიტიკეს არმიეს ხელმძღვანელობაში,
დაიწყო ინტენსიური განვითარება დედამიწაზე ენერგეტიკის, უზარმაზარი ენერგოიმპერიები, ეს ენერგეტიკა არის მთლიანად ინდუსტრიის პური, ენერგეტიკის გარეშე არცერთი დარგი არ მუშაობს, ნებისმიერ ბულკის გამოცხობას კი როხმე, იმასთან თქვილი ვიღაცა უნდა მიუტანოს და ასე შემდეგ, ხო? დენი და ყველაფერი ენერგეტიკა. და აქედან გამომდინარე, ეს იმდენად გაერთო კაცობრიობა ამ თავის აზარტში, მომხვეჭელობაში და ცხოვრების დონის ამაღლებაში, რომ სინამდვილეში ჩვენ კაცობრიობა მივიყვანეთ კატასტროფამდე. არადა ეს მე რასაც ვამბობ, ეს პირველი მე არ ვარ, მეგობრებო. ეს თქვა ძალიან დიდმა მეცნიერმა, რომელსაც არ დაუჯერეს. მის მერე კიდე რამდენიმე მეცნიერმა წამოწია თავი, გაანადგურეს, ზოგი ფიზიკურადაც გაანადგურეს. ხო, იმიტომ რომ ვინც ისეთი რამეები გააკეთა, რაც გაასაიდუმლა, საიდუმლო შენახვა არ შეიძლება, თუ რამე იცი უნდა თქვა და დაწერო, თუ საშიში. ამიტომ ყველაფერი არ უნდა იყოს სიხარბე, როდესაც გამონგონებელი რაღაცას შექმნის, მან ის თუ არ გაასაჯარო, მე ხდება, რომ რაღაცნაირად ეს გამონგონებელი ქრებიან, ან თუ საძლევენ, ან რაღაცნაირად ქრებიან. და რამდენჯერმე გამოჩნდა ინტერნეტში, ლიტერატურაში, ინფორმაცია შექმნილი იყო დანადგარები, რომლებიც გარემოდან იღებდნენ ენერგიას. აშკარა ესე იყო დემონსტრაციები ამ დანადგარების, მაგრამ რაღაცა პერიოდის მერე ეს ქრებოდა. მე არ ვამბობ, რომ მათ ხოცავენ. უბრალოდ ისინი ერთობა იღებენ დიდ ფულს და ვიღაც ჯგუფები ამას აკონსერვებენ და სინამდვილეში უკვე შექმნილია ისეთი დანადგარები, რომლებიც იქნება საფუძველი მომავალ ენერგეტიკის. ოღონდ ესენი დიდი ალბათობით დაკონსერვებულია. პირადად მე 7 წელს განმავლობაში ჩემ ორგანიზაციაში ვაკვირდებოდი გერმანელების მიერ შექმნილ ბატარეას, რომელიც ენერგიას იღებდა სიბნელეში და სიცივეში. და ანათებდა შარშა შევწყვით, იმიტომ რომ შენობა გავყიდე და დანადგარი აღუხვირდა გადავიტანე სხვა. 7 წელი ეს დანადგარი არ გაჩერებულა, ზაბო არ შეჩერებულა. ეს პატარა დანადგარია, მაგრამ არის უფრო ძლიერი, უფრო დახვეწილი. მაგრამ ამათ ერთი დიდი საათ მინუსი ამ გამონგონებლებს, რომ ყველას უნდა რომ გახდეს მილიარდერი. და რაღაცა ერთ რაღაცა პატარას მაინც დამალავენ და არ გაამხელენ სამყაროს. აი ეს არის მეგობრებო. მაგრამ ის, რასაც მე თავაზობ საზოგადოებას, ეს არის თეორიული საფუძვლები იმისა, რომ ეს ყველაფერი შეიძლება რამდენიმე მონოგრაფიაში გამოაქვეყნა. და როდესაც მე მიმართე ჩვენ განათლების სამინისტროს, რომ ეს მოეხდინათ ამის ფართო განხილვა, ну, вроде хоть это просто мне втховор чамосули, когда миегот монацилоба дакверებაში. Ай, чамосули ყვენ გამოიყოთ პიროვნე ბაღა სხვადასხვა უნივერსიტეტებიდან და წელიწადში ორჯერ ჩამოსული ყვენ და ენახათ ის დანადგარი გავგეზომა ძაბო აი მის რომ ის ანთია. ის დალუქული. ხო, აი, ნაცვლად ასეთი თანამშრომლობისა, მე ვიღა კრიტიკა რო აი ეს შეუძლებელია, ეს ну ხო ხდებით მონური რაღაც რაკი ვიღაცა თქვა რომ ესე გაზარმე ვიზახ რომ ჩვენთან მომრავდა სხვისი ფრაზებით მოლაპარაკე გაზარმაცებული თავები ჩვენ საზოგადოებაში. არ უნდა ვიღაცამ დაწერა ესე აღარ უნდა ბევრი ფიქრი, ჩვენ ქართველებს ეს აღარ გვეკითხა, ეს სამწუხაროდ ასეთი განწყობა არის, რომ რაკი მან დაწერა, ის ფრანგია თუ ამერიკელი თუ ინგლისელი, იმა რაკი თქვა, ნუ ხა ჩვენ როგორ ვიტყვით ახლა, არ შეიძლება შეცემა. აი ასეთ ვითარებაში მე დაახლოებით ერთი კვირა 7 ქვეყნის განათლების სამინისტროს წარუდგინე ჩემი წინადადება, რომ მე ორი ნაშრომი გამომაქვს სადისკუსიო, სადაც ძალიან გასაგებ ენაზე არის დასაბუთება იმისა, რომ რასაც ამბობდა მაქსველი, ის იყო სწორი. და ვიწვევ საერთაშორისო დისკუსიაში, ვთხოვ, ესე იგი, ნუ ჩვენი რეგიონიდან სომხეთი და აზერბაიჯანი, შემდეგ ისრაელის განათლების სამინისტრო, საფრანგეთი, სადაც ეს თეორია დაიბარა, კარნოს თეორია, შემდეგ ინგლისი, გერმანია და იაპონია. აი ამ ქვეყნების განათლების სამინისტროებს მიმართავ თავდავეუნე. რუსეთს მე ეს გაუგზავნე, რუსეთმა უკან ვერაფერი ვერ გააკეთა, დაიხია უკან.
არაკ არგუმენტები თუნდაც იმის არგუმენტი რა უნდა ხონდეს შეიძლება რა რაღაც შემთხვევაში ნეთ რაზია ლაპარაკი ყველა ფორმულა და ყველა შეიძლება ეს ხო დააყენო მაგრამ ეს ხო ჩემი გაკეთებულია მე ვამბობ ეს გერმანელის გაკეთებული პატარა მაგრამ რასაცა გაკეთა პატარა იქ დიდი საერთოდ ყველაფერი შესაძლებელი ხო აი ესეთი ახლა მე არ მინდა ძალიან დიდი ხმაური ამ საკითხზე მაგრამ მე დაველოდები აი ამ უცხოეთის ქვეყნებიდან ესე მეცნიერების გამოხმაურებებს ვიცი იქნება კრიტიკაც იქნება ძალიან მძიმე პოლემიკა მაგრამ მე დარწმუნებული ვარ რომ მაქსველი გამოჩნდეს ხო ასე მე ვთქვა საქართველოში იმიტომ რომ სხვა გამოსავალი არ აქვს არ აქვს არ შეიძლება ესე თუ გაგზელდა დედამიწა დაიღუპება არ ჭირდება ჩვენ ეს ჰესები არ უბრალოდ ხო ხედავთ წყალი ხან იქნება ხან არ იქნება წვიმა ხან მოვარდება პირვაწერები დნება მეგობრებო უკვე 30% პირნოვარების გამდნარია საქართველოში 30% დაპატარებულია ასე თუ გაგზელდა საუკუნის ბოლოს ყინვარები თითქმის აღარ იქნება. ეს იმას ნიშნავს, რომ როცა წვიმა წამოვა, მდინარეები მოდიდება, როცა წვიმა არ იქნება, მდინარეები დაშრება. რომელი ჰიდროელექტროსადგურები იმუშავებს ასეთ არასტაბილურ ხარჯზე? შემდეგ ნავთობი და გაზი რომ გამოლევადია, ეჭვხვარავი სეპარება, რომ ეს გამოლევადია. ესე რა ხდება თბო ენერგეტიკას და ჰიდროენერგეტიკას ამ საუკუნის ბოლოს უკვე წერტილი დაესმევა. ყველაზე შორს შეიძლება უფრო ადრეც. სიონში უკვე გაძვირდა ნავთობის მოპოვება, უკვე არარენტაბელური ხდება. ესე იგი რა ხდება? დგება ეტაპი, როცა კაცობრიობა უნდა გადავიდეს მზის და განახლებად ენერგეტიკაზე თავისთავად ეს საჭიროა, იმიტომ რომ ეს ტექნოლოგია დამუშავებულია კარგად და ადვილად დანერგვადია და ეს ამაზე უნდა გადავიდეთ, სოფლიო ამაზე გასულია, მაგრამ ნელ-ნელა ესაც უნდა შევცვალოთ, იმიტომ რომ ენერგეტიკა არის საზოგადოების ძალიან სერიოზულ გაღარებების ენერგომაფიაზე ვიზახი. ესე იგი, ენერგეტიკა შედის უზარმაზარი ფული და ნებისმიერი ჩვენთაგანის ოჯახში რამდენი პროცენტს ხარჯავთ? შეიძლება ას დაგიანგარიშებიათ, მაგრამ თუ დაიანგარიშებთ 60%-ამდე ჩვენ შემოსავლის მიდის სხვადასხვა მეთ ენერგეტიკაში პულსო ყიროთ იმაშიც ენერგეტიკა ჩადებული იმას ხვაცხობენი ხო ტრანსპორტი გაზი დენი აი ეს ყველაფერი რომ ჩვენ ასე ჩვენ ხარჯავთ ბენზინში გაზში დენში და იგივე დანარჩენ პროდუქტებში რა ენერგია ჩადებულია აღმოჩნდება რომ ეს რომ ჩვენ ამას არ ყიდულობდეთ ჩვენი მოქალაქეები ორჯერ სამჯერ უფრო უკეთესად ცხოვრობენ იმიტომ რომ წარმოგიდგენ რა ორი მესამე სხვაგან მიდის და ეს ფული მიდის უზარმაზარ იმპერიების ხელში და კი ბატონო სხვა ამას ამ ფულს მიიღებენ ის კომპანიები რომლებიც აშენებენ მზის ელექტროსადგურებს კი ბატონო ჰიდროელექტროსადგურები და ელექტროსადგურები თანთან უკან დაიხევენ იმიტომ რომ აღარ ექნებათ რესურსი მაგრამ ესენ ჩადებენ ფულს მზის ენერგეტიკაში განახლებათ ენერგეტიკაში და ძალიან დიდ ფულს იშოვენ კიდევ და უბრალოდ სოციალურ უთანაბრობა თუ გინდა მოსპოთ და ეს დაძაბულობა დედამიწაზე უნდა დაუბრუნდეთ მაქსველს რომ ყველა ადამიანს ჰქონდეს თავისი ინდივიდუალური ენერგიის წყარო და იგი არ უნდა ჩვენ არ უნდა ვყიდულობდეთ ვიღაცისგან ქარს და მზეს ხო მოყიდენ ქარს და მზეს იმიტომ ქარის ელექტროსადგურები და მზის ელექტროსადგურები თორემ ეპოქა მოვა ამას ვერ გავექცევით მოვა მაგრამ ეს ეპოქა ჩაევლის და ბოლოს ჩვენ უნდა დაუბრუნდეთ მაქსველს. სხვა ვარი ამასობაში ეს ტექნოლოგია იმდენად გამიტარდება, რომ აღარ იქნება მზე და ქარი საჭირო, ყველას ექნება ოჯახში საკუთარი ენერგიის წყარო და ჩვენ მანქანასაც დავტენით სახლში, საკვებსაც მოამზადებთ. ნუ ყველაფერს აბსოლუტურად ჩვენ ენერგიაზე ფულს აღარ დავხარჯავთ და ეს ცხოვრების დონეს ძალიან წამოწევს წინ და დედამიწაზე სოციალური უთანაბრობა არის ზუსტად საფუძველი აგრესიის, ტერორიზმის და ადამიანების ბოროლდა აი რაზეც ვისაუბრეთ ახლა თუნდაც საქართველოში ქონებრივი უთანასწორობა ესეც აქ ამიტომ გამოწვეული ზოგიერთი არის ძალიან დიდარი და ამ დროს ხალხს უჭირს ცხოვრება ხო ეს მინდოდა მეთქვა მე ამის თაობაზე მიმართე თავზე ჩვენებსაც მიმართე როდესაც მიმართე ბატონ მინისტრს ჯეჯელავას რომ წაიღე მეთქი ეს დანადგარი და დაიდგი მაგიდასთან უყურე აბა ხო არ ჩაქრება პასუხი არ მომწერა
Ну, ვაშელებს არიგებდა სკოლაში და სადაც ამ წულმანებისთვის. ხო ხდებით? ხო. აი ესეთი ქვეყანაში ცხოვრობთ. მაგრამ ეს დიდხანს არ გაგზავნებ მეგობრებო. ბუნება დაგვჭირს, უკვე გჭირს. აი დღეს უკვე ხედავთ რამდენი დღის წინ როგორ ასეთი ხანძრები გახსოვთ. ამ დროს პაკისტანის ჩვენთან იწვიდა პაკისტანის ერთი მესამედი დატბორა. ხო ხდებით? სადღაც უდაბნოში წყალმა მოხეთქა. ნახე, უდაბნოში წყალმა მოხეთქა და სადღაც კირპირიქით ხრებ. ესე იგი დედამიწა იცვლება, მეგობრებო, და ეს ასე არ შეიძლება გაგრძელდეს და ჩვენ ქართველებმა უნდა ჩვენი სიტყვა თქვათ. მე ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ ეს დისკუსია, რომელსაც მე ვთავაზობ უცხოეთის მეცნიერებს, იქნება როგორც მინიმუმ საინტერესო. მე მესმის, რომ იქნება კრიტიკა, ყველა ერთად ვერ გაიგებს ამას, იქნება მხარდაჭერაც. მე ამას შევესწრები, რომ გამოვაქვეყნო. კარგი იქნება, თუ ჩვენი განათლების სამინისტრო და აკადემია თვითონ აიღებენ ამის კურირებას და გამოაქვეყნებენ ამ გამოხმაურებებს. ამ დისკუსიაში დაიბადება ჭეშმარიტება და ამ დისკუსიაში მე დარწმუნებული ვარ, რომ ჩვენ ქართველები არ დამარცხდებით, იმიტომ რომ ეს არის მიზანი, რომელიც არამარტო ჩვენ ქვეყნის გადარჩენას, არამედ დედამიწის გადარჩენას ემსახურება და ესეთი ბრძოლაში მონაწილეობა ყოველთვის არის საპატიო და სასახელო. მე ჯერავს, რომ დადგება დრო, რომ თავრობას დავანახებთ, რომ უნდა მობრუნდეს საკე. ეხლა რას მთავარია ჩვენ, ესე ორი საკითხია. ხარისხობრივადაც უნდა ვაჩვენოთ, თუ ქართველებს ბევრი რამე შეგვიძლია, რომ ჩვენ არა ვართ გიჟურაცუები, ჩვენ ვართ გონიერი ხალხი. და მეორეც ის არის, ჩვენ ბევრი ვართ და ბევრი რო ვართ, მე ამაზე ვთქვი, რომ ესე იგი საჭირო, რომ ჩვენი პროგრამები შევთავაზოთ დიდ უნივერსიტეტებს. ის ჩვენი 21 პუნქტიანი პროგრამა და გამოთქვა თავიანთი აზრი, შევათანხმოთ მათთან. შევათანხმოთ მათთან. კი ბატონო, რამდენჯერ ვთქვი, რომ დაამატონ თუ რამე დასამატებელი და გავერთიანდეს, რომ დაინახოს ჩვენმა ხელისუფლებამ რა ქვია დიდი ძალა. მაგრამ მე ერთი რამე რატო ვაკეთებ უცხოელებზე, როდესაც თუ უცხოელთან იქნა მხარდაჭერა, მე ჩვენებით დარწმუნებული ვარ. იმიტომ რომ რა ესეთი ისა გვაქვს რა, იმან უნდა თქვას რაღაც. ამიტომ მე ამათ არავის საწყენად არ მომბო, მე ქართველ მეცნიერებს არ ვეკითხები არაფერს. პირდაპირ შვიდი სამინისტრო არის უცხოეთის, ისრაელი, სომხეთი, აზერბაიჯანი. საქართველოს განათლების სამინისტროს მე არ მიმწერია, განიხილეთ მეთქი ჩემი ნაშრომები. იმიტომ რომ ისიც ყველაფერს თავისი, ну, თავმოყვარობის საკითხი რო მივწერე, ხო, პასუხის არ გამცეს, ხო? ამიტომ მეორედ აღარ მინდა მე ამაზე ისინი შევაწუხო, დაელოდონ რა იქნება რეაქცია საზოგადოებიდან და როდესაც იქნება ამ ძალიან დიდი ქვეყნებიდან, ძლიერი ქვეყნებიდან შესაბამისი რეაქცია, მე ვისაუბროთ საჭიროა თუ არა ქართული მეცნიერების მხარდაჭერა. მე დარწმუნებული ვარ, რომ ეს ყველაფერი კარგად იქნება. დიდი მადლობა. პოდმოხში. ძალიან საინტერესო ინფორმაცია მოგვაწოდა და საერთოდ ძალიან საინტერესო პიროვნება ბატონი ამირანი და აი მართლა როგორ შეახლა ხალხი მიყურებს, ალბათ და მინდა კითხო გას ბიჭო, ამისთანა კაცი ყავდეს და არც ერთი ხელისუფალი არ ცდილობდეს გამოიყენოს ის, დაეკითხოს რაღაცა, კითხოს როგორ შეიძლება ჩვენ საერთოდ ესე იგი პროგრესის გზაზე დავადგეთ, თუ ეს პროგრესული ადამიანები ჩაჩმორებული ყავს სადღაც და დაკონსერვებული და ესე იგი თავის აწევის საშუალებასაც არ აძლევს. რა არის ესე იგი, ესე აღმასფოთებელია, მაგრამ ნუ მე ცოტა რომ გაგამხიარდოთ, ანეკდოტი მინდა ვთქვა. ანეკდოტი. ერთ გადაცემაში რაღაც ანეკდოტი ვთქვი და იქ მე ის იყო აი ეს რეაქციები და ვიღაცას ეს ძალიან მოეწონა. მე 2 წელი ვიყავი ჯარში ოფიცრად. უმაღლესის დამთავრების შემდეგ იყო ასეთი 2 წლიანი ოფიცრობა. და იქ იყო ძალიან პოპულარული ასეთი ანეკდოტი.
ყველაფერს ანეკდოტს ესე იგი უკავშირდებიან 20 მეტაურს. კამანდირს ზვოდა, ეს იყო 20 მეტაური და მეც ვიყავი 20 მეტაური და აი 20 მეტაურებზე იყო ბევრი ანეკდოტები. ერთი იყო ასეთი. რა განსხვავება 20 მეტაურსა და პროფესორს შორის? ახლა ამის პასუხი რო გითხრათა რომ გასაგები იყოს, მე ხალხს მინდა უთხრა რომ 20 მეტაური თავის 20-ეულს ასწავლის ყველაფერს. აი სტრაიოა პადგატოვკა, ესე იგი სამწყობრო მომზადება, ფიზიკური მომზადება, ისა სტრელკოვა როგორ ამაგი მე ქიმიური მომზა, მოკლედ ყველაფერი რასაც ასწავლიან და ყოველ დღე დაახლოებით 4-5 სხვადასხვა გაკვეთილებს უტარებენ ჯარისკაცებს, ბატონჩემ ამას ყველაფერს ასწავლის ერთი აი ეს 20 მეტაური ლეიტენანტი. ხო და ახლა პასუხი, რითი განსხვავდება 20 მეტაურმა არაფერი არ იცის და ყველაფერს ასწავლის. პროფესორმა ყველაფერი იცის და ერთ რაღაცას ასწავლის. აი ჩვენ ყავს 20 მეტაურების ხელისუფლება, რომლებაც არაფერი არ იციან და ყველაფერში ჭკუას გვასწავლიან და არაფერში არ გვისმენენ და თქვენ იქ საჭირო არ ახარ და ამიტომაც ჩვენ მეცნიერები ჩარეცხილები. ის ერთმა იმ გაუწონასწორებელმა პრეზიდენტმა ეს პრაქტიკა დანერგა, მაგრამ ამ 10 წლის მანძილზე ამ თავრობამ ფაქტიურად იგივე გააგრძელა და იმიტომ არის რომ თქვენ არავინ არ გისმენთ. ბატონო ამირანდა, კარგსაც აკეთებთ, რომ კიდე იმ სხვების და უცხოელების იმედი გაქვთ და იმათ წერთ და იქნებ რაღაც იქიდან შემოვიტანოთ და მე მოტრიალდეს აქეთ. ჩვენი ესე თავრობის ყველაზე ძლიერი იარაღი არის ჩვენი და ყოველგვარი პროგრესულის იგნორირება. აბსოლუტური იგნორირება. არ გისმენს, არ გიყურებს, აკეთებს რა ქვია, ვიდი როგორა, რომ ვითომ არაფერი არ გაუგონია და მიდის და მიერეკება თავისას. მე მინდა ერთი მაგალითი მოგიყვანოთ. მე ვცხოვრობ უნივერსიტეტთან მაღლივ კორპუსთან, იოსელიანის ქუჩა არის. ვცხოვრობ უკვე 22 წელიწადია იქ. იმ ქუჩაზე ყოველ წელიწადს იქ მომდევნო იმებიდან მონაკვეთებზე სახლებს აშენებენ და ყოველი აშენებული სახლის შემდეგ ამ ქუჩას თხრიან. ყოველ აშენებულ სახლზე ამ ქუჩას თხრიან, რომ გაიყვანონ დენი, გაიყვანონ წყალი, გაიყვანონ გაზი, გაიყვანონ კიდე რა არის კანალიზაცია. სულ თხრიან. ერთი 5 წლის წინ როგორც იქნა მივაღწიეთ და გავაკეთებინეთ კარგი ასფალტი და იმ ასფალტის დაგების შემდეგ აღლა უკვე გვენანება იმ ასფალტის გაფუჭება. მერე ვინ დაგიგებს კიდე თავიდან? ხო და ვეხვეწებით ხალხს, ნუაკეთებთ ამას, ნუაკეთებთ. მე პირადად ჩემი სახლის წინ იქ რაღაცა უნდა გამეყვანა და ფული გადავიხადე 7000 და დენი უნდა მომიყვანო და მოვიდნენ და ახლა უნდა გაგითხაროთ, ბჯო ურეკავ იმას, ვინც უნდა გააკეთოს. იმის მეშვეობით მიდივარ პროექტანთან, ვინც გააკეთა. ვეხვეწები ამ პროექტანტ, ბიჭო, მოდი აქ და გაჩვენებ, როგორ შეიძლება ალტერნატიული გზით ეს მოიყვანოთ. არა, ის არ მოდის. ესე იგი, აი, ჰედლაინებით ხელმძღვანელობენ, რაღაცა ვიღაცამ დაუწერა, არაბი არ მოდის, არ უნახია, დახაზავს რაღაცას და გამოუშვებს ხალხს. ახლა რა ხდება? ყოველი, აი, ამ ახალი ხაზის გაყვანის დროს ის აუცილებლად რაღაცებს აფუჭებს წინას. ახლა გუშინ კბილების კანკალი მქონდა, გამიტხრია, მე ვიმნები აქ დენი მყავს გაყვანილი, აქ წყალი მაქვს გაყვანილი და იქ სანამ ჩემამდე მოვიდოდნენ, ერთ წყალი გაუხეთქეს, ის წყალი მთელი დღე გუშინ მიდიოდა და მთელი ქუჩა ქვევით ესე იგი დადბორა. მერე როგორც იქნა ვიღაცას გამოუძახეს, სხვა სამსახური მოვიდა და ის გააკეთეს. ჩემამდე ახლა მოსული არ იყო, იქ მაღალი ძაბვის დენი იყო, ის გახეთქეს, იმ ტრაქტორი მუშაობს. ეს გახეთქეს, ახლა მეორე სამსახურს დაუძახეს. გეუბნებით, მერე დავფიქრე კაცო საღამოს, ბჯო, რას აკეთებს ეს ხალხი? ეს ხომ სრული უთავობა არის.
ეს ხომ მავნებლობა არის და ამ დროს ეს სამსახურები ყველა მუშაობს იდეალურად დაურეკავენ მოდის ერთი წყალსაკეთებს მეორე ამ დენზე ესე იგი ერთი დაუშვა რაღაც 5000-იანი საქმე რო იყოს ამაზე იხარჯება დაახლოებით 50000 სხვადასხვა სამსახურები და ამ ფულებს ვინც ანაწილებს ეტყობა იმასთან რაღაცა მოდის და ინტერესია ესე იგი სრულიად მაფიოზური რაღაცები არის ესე იგი ჩატანებული ამაში. ესე იგი არაფერი არ იცვლება. არც იმ ნარმანიას დროს ასე იყო, ვინ იყო ის ციხეში როიშდა უგულავა იმის დროს ასე იყო, ახლა თალათ აყვავდნენ. სამაგეროთ ესენი უფრო მდიდრად არიან, ტექნიკა აქვთ, რა ქვია მაგას, რაღაც-რაღაც მოწყობილობები, ყველაფერი ეს მალაი ავტომატიზაცია რო ქვია, ყველაფერი არის, მოვლენ ეცე უცებ აკეთებენ და ესე იგი არის აი ესეთი ესე იგი მჩქეფარე მოქმედებები იმისა რაც საერთოდ არ უნდა იყოს გასაკეთებელი. აი კითხვაზე მიდის კი ქვეყანა სწორი გზით. როგორ შეიძლება ქვეყანა სწორი გზით მიდიოდეს, როცა ყველგან ყველა ნაბიჯზე ამას ხედავთ აი ახლა რაც მე მოვყევი. ყველა ამას ხედავ და რაც არ უნდა ილაპარაკო, რაც არ უნდა ესე იგი წერო, სრული იგნორირება არის. სრული იგნორირება არის და ამ ფონზე გამოდის ჩვენი პრემიერ-მინისტრი და ახლახან ისევ თქვა რომ ორნიშნა რიდმაზე გადავედითო ეკონომიკის ზრდით. მე ვიკითხე კაცო, ორი ქალიშვილი მიყავს, პროფესორები არის იმაში, რა ქვია, კონსერვატორიაში და ამათ ხელფასები შეუმცირეს. ხელფასი შემოსავალი შეუმცირეს. ორივეს მანქანა ყავდა, მანქანები დააყენეს, იმიტომ რომ ბენზინის ფული გაძვირდა, გაძვირდა, გაძვირდა. რაღაცა ესე იგი ბაზარში რო დადიოდნენ, ახლა პური ეგერ ვიღაცამ დაწერა, 13 ლარი გადავიხადე, 3 პური ვიყიდეო და ნუ ახლა თამდენი შეიძლება არ იყოს, მაგრამ გაძვირდა, ვიცით. ახლა ვიღაცამ დაწერა რა, ბანკის დღეს დაწერეს, აი ამაში უყურებდი და დაწერეს რომ დღეს გამოაცხადა ბანკებმა რომ ბანკის სესხის განაკვეთი იზრდება. ჯო ყველაფერი ესე იგი აი ამ მიმართულებით მიდის და პრემიერ-მინისტრი მებუდერდა და მეტრაბახება რომ ორნიშნა, ჯო ორნიშნა კი არა, ათნიშნაზეც მიხვალ თუ ის შენ სასარგებლოდ იქნება და ხალხის საზიანოდ. ეს ხო ყველაფერი ხალხის საზიანოდ ხდება. მოკლედ რაღაც წარმოუდგენელ რაღაცაში ვართ და რაღაცა არის მართლა გასაკეთებელი და ბევრმა რაღაცებმა ძალიან ჭკვიანური აზრი გამოთქმეს და სხვათა შორის რაღაცნაირად ამ ჭკვიანურ აზრებს და მის ავტორებს უნდა მოგროვება, უნდა შეგროვდეთ, უნდა ბაიძულოთ ხელისუფლება რომ მოტრიალდეს მეცნიერებისაკენ. არ შეიძლება მეცნიერების გარეშე, არ შეიძლება იმ თეორიების გარეშე, რომელსაც მეცნიერები ამუშავებენ. კაცო, არის ასეთი თეორია, ოპტიმალური მართვის თეორია. ეს პრინციპი მუშაობს ყველგან. ოპტიმალური მართვის თეორია არის თეორია, რომელიც უზრუნველყოფს იმას, რომ რესურსი, რომელსაც ჩვენ მოვიხმართ და რაღაც საქმე უნდა გაკეთდეს, ეს რესურსი უნდა იყოს მინიმიზირებული და ის საქმე უნდა იყოს მაქსიმიზირებული, რომ მეტი გაკეთდეს და ხარისხი იყოს უკეთესი. პირიქით ხდება, ხომ ხედავთ კაცო, იქ ფულს მეც ხარჯავენ, ანგრევენ ამ გზას და ანგრევენ გაკეთებულს, წინაიმის მიერ გაკეთებულს და ვიღაცა თავისი ოპტიმიზაციის ვარიანტი აქვს ნაპოვნი, თავის ჯიბაში გროვდება აი ამ მანიპულაციებით თანხები. ჯო ამას ხომ უნდა მოეღოს ბოლო? ამიტომ არის რომ იმაი აქ წერია, რატომ აღარ გვინდა ლუსტრაციის კანონი, ვის და რატომ აშინებს მეცნიერთა 21 პუნქტია. რა თქმა უნდა აშინებს, იმიტომ რომ მეცნიერებმა ჩვენ ერთ-ერთ პირველ ადგილზე დამაყენეთ რომ ჩინოვნიკების დანაშაულზე ხანგრძლივობის ვადა უნდა გაუქმდეს. ამ ჩინოვნიკებს სანამ სამსახურში არიან, ცდილობენ რაც შეიძლება მეტი მოიხვეჭონ. აი ეს უნდა მოუსპო, უნდა უთხრა რომ როდესმე ამას ამოგიქექავთ და საფლავში რო იყო მაშინაც კი გაგასამართლებთ და როგორც ჩინოვნიკს შენს შთამომავლობას ესე იგი აეგრძალება ჩინოვნიკის თანამდებობაზე მუშაობა. სანამ ასეთი რადიკალური კანონი არ ამოქმედდება, ჩვენ ამათ ვერ შევაწყვეტინებთ აი ამ ნეპოტიზმის და იმით, რა ქვია მაგას, კორუფციით მუშაობას ვერ შევაკეთებთ. ამიტომ გვიწერია ჩვენ 21 პუნქტიან რომ ნეპოტიზმი და რა ქვია
კორუფცია გაუტოლდეს სამშობლოს ღალატს. რა თქმა უნდა, სამშობლოს ღალატის პუნქტი უნდა აღდგეს და ამაზეც ეგერ ბატონ მურმანქურიძე ყოველ თავის იმაში პოსტებში წერს, რატომ არ ვაკეთებთ ამას, რატომ არ ვაკეთებთ ამას. უბრალოდ სირცხვილე, მე მინდა აი ხალხს მიმართო. ხალხო, თქვენ არ გცხვენიათ, რომ რასაც უნდა იმას გვიკეთებს ეს მთავრობა? და ფაქტიურად ეს მთავრობა, როგორც გითხარით, ის 20 მეთაურებია, რომლებმაც არაფერი მართველობის არ იციან და მართავენ და ამ დროს ასეთ პირობებში თვითონ მდიდრდებიან და მდიდრდებიან. სირცხვილი არ არის ის კაცი, ამ ჯიპებით 60 და 70 ათასიანი ჯიპით დადიოდეს, არაფრის გამკეთებელი, და აქ ამისთანა მეცნიერი იჯდეს, აგერ აკვავს ბატონი თემური, რომელიც დღეს ალბათ გამოვა სიტყვას მივეცეთ, საოცარი რაღაცები აქვს შეთავაზებული და 3 წელიწადია ბატონ ბიძინა ივანიშვილამდე ვერ მიიტანა ეს ინფორმაცია. ვერ მიიტანა, კაცო, ესე იგი ამხელა დაცვები, ამხელა პოლიცია, ამხელი რაღაცა იმისათვის, რომ როგორ არის ადგარადიცა, რომ გამოეყო. გამოეყო საი ამ მასას და ხალხი ახლოს არ მიუშავ. ჯო როგორ შეიძლება ასეთი რაღაცა? ჯო ერთხელ თქვი კიდე მინდა გავიმეორო. სანგრიდან, აი ომის პერიოდში, წინა ხაზიდან იქ სანგარში იჯდა კაცი, პატარა ლეიტენანტი, ოფიცერი, და სტალინს მიწერა ის სამკუთხედი წერილი, რო არის, კონვერტიც არისო. ის წერილი მივიდა, კაცო, ომის დროს სტალინამდე მივიდა. სტალინმა თვითონ წაიკითხა და ის იქ წერდა, რომ უცხოელებმა ეტყობა გაასაიდუმლოს ატომური კვლევების შედეგებიო და ჩვენები რამეს თუ აკეთებენო. ესე იგი, შიში გამოთქვა ლეიტენანტმა, პატარა ფიზიკოსმა, მერე ის ცნობილი ფიზიკოსი გახდა, მაგრამ ეს ხომ მოვიდა და მივიდა იქამდე. და იმან კიდე სტალინმა ეგრევე რეაქცია მოახდინა, დაიბარა ყველა ფიზიკოსები და დაუსვა საკითხი, და იმიტომ იყო, რომ ასე მოკლე დროში ატომური იარაღი გააკეთა საბჭოთა კავშირმა. ჯო ასეთი იყო იმ კაცის დამოკიდებულება. დღეს მეცნიერი, ცნობილი, საქვეყნოდ წერს რაღაცას, მეორეც ხელს, ესე იგი მხარს უჭერს, წერთ ამ ჩვენს, ესე იგი ყრუ და ბრმა მთავრობაში, და არავის გაგონება არ უნდა. ჯო როგორ შეიძლება ესეთ ქვეყანა წინ წავიდეს? ესე იგი აბსოლუტურად საზღვარი გაივლეს თავისა და ჩვენ შორის, ახლოს არ გიკარებენ, თვითონ არ იციან და ვინც იცის იმას არ უსმენენ. აი ეს არის უბედურება და ამას რაღაცნაირად უნდა მოუაროთ. უნდა მოუაროთ მასის დარაზმით, მაგრამ ამ მასის დარაზმში ჩვენ გვაქვს კიდევ ერთი უბედურება. მე ამას ხშირად ვამბობ, ახლა ამასაც ვიტყვი. ჩვენ გვყავს ძალიან ცუდი ინტელექტუალური ელიტა. ელიტა, რომელიც არის მოსყიდული ხელისუფლების მიერ და რაც არ უნდა ცუდი ნახოს, ამას არ იტყვის, არ ამბობს, არ გამოვა. არადა იმას ხალხი უსმენს. ჯო გამოხალ, სახალხო არტისტი ხარ, სახალხო პოეტი ხარ, სახალხო მხატვარი ხარ, სახალხო ვიღაცა ხარ, რაღაცა ხარ. ჯო შენ არ გეკუთვნის, ხმა ამოიღე. ამ დროს ჩუმად მოდიხარ, დაუშვათ ჩემთან, აი მე მაგალითად ვახშირო ვარ, ჟვანია, რამოდენმეჯერ მქონია, ბატონო შენ მართალი ხარ, მაგრამ ჯო რა მაგრამ, სანამ შენ არ იტყვი მეორე, მესამე, მეოთხე, იმას არ ეშინია. არ ეშინია იმ თავრომაზე, ის აგძელებს თავის იმას, რა ქვია მაგას, გამანადგურებელ ქვეყნის საწინააღმდეგო პოლიტიკას. ეშინია რამის ახლა იმას, რაც არ უნდა უთხრა კახა კალაძეს. ჯო კაცი, მთელი ცხოვრება ფეხბურთს თამაშობდა და ახლა ქალაქს, ჯო არ იცის მან ქალაქის მართვა. ამიტომ იყო, რომ აი მე მინდა მხიარული თბილისიო და წავიდა და მილიონად იყიდა ეს რა ნაძვისხე იტალიაში. ნუ რა ქვია ამას? ამას ქვია რუსები ეძახიან ლაფშუ ნაუში ვეშად. არ შეიძლება ამის მოთმენა, კაცო, და უნდა გამოხვიდე, უნდა თქვა. ან და ამ ტენდერებით და რაღაცებით, ყველამ ვიცით, ხო იქ ფულები კეთდება. საშინელი დიდი ფულები კეთდება. მეტი სხვა არაფრის აზრი ამათ არა აქვთ. აი ფულის გაკეთების გარდა არაფერი არ აქვს. აი იმას უნდა დაუპირისპირდეთ. იმან უნდა იცოდეს, რომ არ დარჩება ეს შენი დღევანდელი ჩინოვნიკური დანაშაული დაუსჯელი. აუცილებლად დაისჯები და აუცილებლად შენი შთამომავლობა თვითონ დაგწევლის შენ, როგორც უგერგილო და უნამუსო წინაპარს. პირველ რიგში მე მინდა კიდევ ერთხელ მადლობა გადაუხადო ამ მეცნიერთა კონგრესს, აი ამ თავდადებული ღვაწლისათვის, რომელსაც ისინი თავს საკუთარ ქვეყნის მიმართ ასე უანგაროდ აღქვევენ.
რა თქმა უნდა ექთარი არის წარმომადგენლები ჩვენ ჯარისკაცები ვერ დავიკვახნით იმ ორატორულ ხელოვნებით რაც არის რაც ტრიალებს აი ამ ლამას მეცნიერთა კონგრესში მაგრამ როგორც აღნიშნეთ არის ერთი საფუძვლო ამოცანა რომის სიღრმეთაც ჩვენ ალბათ დაუსრულებლად ვიტრიალებთ შეიძლება ზოგისთვის კიდევ ის მოსაწყენად მაგრამ სწორედ ეს იქნება ერთი ამოსავალი წერტილი რომლის მიმართაც განვიხილავთ ნებისმიერ მოძრაობას და ეს მოძრაობა როგორც უკვე აღნიშნეთ ეს არის ელისერობა რომ ერი როგორც პოლიტიკურ ის ეკონომიკურ სივრცეში გახდეს ქვეყნის მეპატრონე და ამ საკითხში ჩვენ ყველა თანხმდებით დღეს ალბათ აი ამ საკითხის წიაღსვლაში და ფილოსოფიურ სიღრმეებში არ გადავართ, თუმცა საბოლოოდ რამდენიმე სიტყვას ვიტყვით იმ საბრძოლო ამოცანაზე, რაც ალბათ აი ამის მისაღწევად დგას. აქ ძალიან ბევრი იდეები ტრიალებს, ძალიან ირგვლივ ამ თუნდაც აი ამ სივრცეში, რასაც მეცნიერთა კონგრესი ქვია, ზოგადად გარეთ და ალბათ უკვე მოვიდა დრო, როდესაც ერთ რამეში უკვე ყველა ხვდებით, რომ საჭიროა შეიცვალოს ის სამართლებრივი სივრცე, რომელშიდაც ჩვენ ვართ. რამდენიც არ უნდა ვილაპარაკოთ ჩვენ, რომ რატომ არ სრულდება, რატომ არ გვისმენენ, რატომ არ ხდება, რომ უკეთესობისკენ არ მოდის. არის ამდენი აზრი, არის ამდენი შეთავაზება, არის ამდენი განათლებული ადამიანი, არის ამდენი ნიჭი და ქვეყანაში ქვეყანა წინ ვერ მიდის. იმიტომ რომ ის სამართლებრივი სივრცე, რომელშიდაც ჩვენ ცხოვრობთ, არ არის მართალი. რომელიც არის დაპარტიავებულ კლანური სამართალი. და სანამ ეს სამართალი არ გაირღვევა და მას არ დაიკავებს სწორედ საერო სამართალი, მანამდე ისევე აი მოჯადოებული წრის ირგვლივ ვიტრიალებთ, რამდენიც არ უნდა ჩვენ უთხრათ ლომს და ვეფხვს, თუ კი მას გალიაში ჩავსვამთ, ის ვერც ვიეფხვებს და ვერც ვიილომებს. აი ასეა დღეს საქართველოს, სანამ ეს სამართლებრივი სივრცე არ გაიხსნება, მანამდე ჩვენ აი ამ მდგომარეობიდან ვერ გამოვართ. და საბოლოოდ აი ამის გახსნის ერთი აღნიშნეთ, რომ ეს არ შეიძლება იყოს ძალადობრივი, აი ესეთი კუჩური დემონსტრაციების გზა, არამედ აი ეს უნდა იყოს ერთადერთი, რასაც თუნდაც თხოვნილი გაჟღერებული ინტელექტუალური რევოლუცია თავის თავში გულისხმობს, ეს არის საკანონმდებლო სივრცის ცვლილება, რომ ეს არის ყველა ის იდეები, რომელიც დღეს ირგვლივ საბოლოოდ ერში უნდა დადუღდეს როგორც საკანონმდებლო ინიციატივა. სწორედ აი ეს არის ერთადერთი გზა, რითაც ჩვენ, თუ კი ჩვენ გვირჩევთ იმ გზას, რომ არ უნდა შევცვალოთ ეს სამართლებრივი სივრცე ძალადობრივად, არის ერთადერთი ის გზა, რომლითაც ქვეყანა უნდა გამოვიდეს ამ მდგომარეობიდან, რომ სწორედ დაბომბვა უნდა მოხდეს სამართლებრივი სივრცის. ამ ხრივ რამდენიმე საკანონმდებლო ინიციატივა ბექთარმა გაიხადა თავის საპროგრამო წერტილად და სწორედ აი ამ საპროგრამო წერტილის ირგვლივ ტრიალებს ის დაუსრულებლად. პირველი ეს არის, რომ უბარიერო პროპორციული სისტემით არჩეული უნდა იქნეს პიროვნებები და არა პოლიტიკური პარტიები და არჩევნები ჩატარდეს ღია ეთერში. ეს რაც ეხება პოლიტიკურ სივრცეს. მეორე, ეს ეკონომიკურ სივრცეში სახელმწიფო აქტივები უნდა იყოს, სახელმწიფო აქტივებს უნდა მართავდეს ერის სამეურნეო თვითმმართველობა და არა პარტიულ კლანური მმართველობა. რომ ეკონომიკურ სივრცეში ერი უნდა შემოვიდეს როგორც მეურნეს სუბიექტი, როგორც იურიდიული პირი, წყემსი კეთილი. სხვა შემთხვევაში ჩვენ როგორი არ უნდა დავაჯამოთ და როგორი პროგრამებიც არ უნდა შევქმნათ, ვერ ვნახავთ გზას ამ პროგრამების განხორციელების. და მესამე, რომ არ უნდა მოხდეს საარსებო სივრცის მონოპოლიზება, რომ მიწა, წყალი, წიაღისეული, ეს არის ერის მონოპოვარი და იგი უნდა იყოს სახელმწიფო საკუთრება. სწორედ ეს შექმნის იმ გარემოს, რისთვისაც რომლის დროსაც ის მეცნიერთა კონგრესმა შემოთავაზებული 21 პუნქტიანი პროგრამა გასაგები გახდება. თორემ დღევანდელ აი ამ დაპარტიავებულ
სამართლებრივ სივრცეში. Ალბათ ეს პროგრამა, რა თქმა უნდა, არ იქნება მისაღები. Და მას ალბათ ყოველთ ველოდებით, რომ ამ სამართლებრივ სივრცის შემქმნელები საკუთარ იმხეს მოჭრიან, რომელზეც თვითონ დგანან. გამოსავალი ისევ და ისევ არის ალბათ ერისერობა. ესაც დაუმატებდა მოხრჩებით ამის საუბარს. აქ არის საუბარი იმაზე, რომ წეს მოშლილ სახელმწიფოში, რომელიც პრაქტიკულად სახელმწიფო კი არ არის, ჩამოშლილი სახელმწიფო პრაქტიკულად დღესდღეობით როგორც არის, ძალიან რთულად არის. აი ამ წესების დადგენაზე საუბარი. ეს არის როგორც დაწერილი, ისე დაუწერილი გარკვეული წესები, რომელსაც ჭირდება არა თუ ერთი რაღაც ჯგუფის მუშაობა, არამედ მთელი ერის რაღაც შეკრულობა და გააზრებული მუშაობა, მთავრობის, სულიერი მხარის, მეცნიერთა მხარის, ხალხის და ყველა თანამშრომლობა. ამიტომ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რომ ხალხო, იმეც ნუ დაკარგავთ, თავარია რომ ეს თანამშრომლობა ნელა საძალას იკრებს და აი ამ თანამშრომლობაში ნელა ებმევიან სხვადასხვა ადამიანები და იმის და მიუხედავად თუ ჩვენ როგორი ემოციები გვაქვს და გულის ტკივილი გვაქვს ხშირად, ხო, უნდა შევინარჩუნოთ სიმშვიდე აი ამ ზნეობრივობის პერიოდში, სირთულეების პერიოდში და რაციონალიზმით რაღაცა ერთად გავაკეთოთ გონიერი. გზა ავირჩიოთ. სხვა გზა ჩვენ არ არის იმ მარტო ემოციის, მარტო ევოლუციის, მარტო სიხრუზღვის არ შეიძლება ავირჩიოთ, რადგან ყველაფერი გვაქვს 20 წლის განმავლობაში ჩვენ კისერზე გაატარნი და ვიცით თუ რა რას მოძდევს. ამიტომ დრო მოვიდა გონიერი, სულიერი გონიერი და სწორი გააცნობების შერჩევისა და ერთად დასხდომისა. დიდი მადლობა დღევანდელი შეხვედრისთვის.